პოლიტიკოსები და რა ხდება სინამდვილეში, როგორია რეალობა შეულამაზებლად, გლობალური და საშინაო პოლიტიკა შეთხზული ამბების გარეშე, ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს 19 საათზე ტელეკომპანია Georgian Times-ის ეთერში დიდი რეალური პოლიტიკა. საღამო მშვიდობისა, ძვირფას ტელემაყურებო და რადიო მსმენელებო, ეთერშია ტელერადიო კომპანია Georgian Times-ი, ეს დიდი რეალური პოლიტიკა, მე მალხაზ გულაშვილი გახლავართ. მე გაგაცნობ დღევანდელი დღის წესრიგს, გვექნება ძალიან საინტერესო გადაცემა. გადაცემა ეხება ქართული ცივილიზაციის საწყისებს. მოგეხსენებათ, ადრე ჩვენ შევქმნით ესეთი გადაცემა, სადაც მონაწილეობდნენ ბატონები გიორგი კვაშილავა, ბატონი ბაკურ კიღურაძე, ქალბატონი რუსუდან ძნელაძე და ქალბატონი ანა მესხი და ძალიან დიდი გამოხმაურება პოვა ამ გადაცემამ. დღემდე არ წყდება ზარები, წერილები ამასთან დაკავშირებით. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ გავაგრძელოთ ეს თემა ქართული ცივილიზაციის სათავეებთან და ასევე ამ გადაცემის შემდეგ ბატონი ბაკურ კიღურაძის ინიციატივით მეცნიერებათა აკადემიაში შევიდა წინადადება, რომ შეიქმნა სპეციალური პროგრამა, ეროვნული განვითარების პროგრამა, რომელიც დაეყრდნობა ქართულ ისტორიოგრაფიას და ქართული ცივილიზაციის საწყისებს, რაც რა თქმა უნდა მისასალმებელია და ჩემი აზრით ესეთი პროგრამა დიდი ხანია გასაკეთებელია და მადლობა ბატონ ბაკურს და მეცნიერებათა აკადემიას, რომ ეს წამოწყება დაიწყეს და ჩვენი გადაცემაც ამას მოემსახურება, რომ ამ მიმართულებით გავაკეთოთ მხარდაჭერა ესეთი ტიპის პროგრამის. ამიტომ ჩვენი ინტერაქტივიც ესეთი იქნება, რომ მიიღებს თუ არა ეროვნული განვითარების პროგრამას საქართველოს ხელისუფლება და ხარს დაუჭერს თუ არა საზოგადოების დიდი ნაწილი. როგორც გითხარით, ბატონი გიორგი კვაშილავა და ბატონი ნუგზარ ვანიშვილი სტუდიაში არიან. ბატონი გიორგი კვაშილავა მოგეხსენებათ არის ფაზის მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტი. პროფესორი მათემატიკისა და ეკონომიკური ურთიერთობების დოქტორი და ლინგვისტი და ბატონი ნუგზარ ვანიშვილი არის ბიბლიური გეოგრაფიის მკვლევარი, საქართველოს ეკლესიის ისტორიის მკვლევარი, ადამიანი, რომელსაც მიყავს გადაცემა რეალური ისტორია და ჩვენ შევეცდებით, რომ ამ თემას კარგად გავშალოთ. მინდა რომ წარმოადგინოთ ჩვენი, ასე ვთქვათ, ინტერაქტივი კითხვა არის დასმული შემდეგი. როგორც გითხარით, საქართველოს მეცნიერებათა აკადემიაში შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, რომელიც მათ უნდა შეიმუშაოს საქართველოს ეროვნული განვითარების პროგრამა, რომელიც დაყრდნობილი იქნება საქართველოს ისტორიის ისტორიოგრაფიას, როგორც უძველეს, ისე თანამედროვეს, რა თქმა უნდა. და რომელიც იქნება ერთგვარი დოკუმენტი, რომელიც კონკორდატივით საკმაოდ დიდ ძალას შეიძენს, რაც მიცემს მეცნიერებს და სახელმწიფოს ითანამშრომლონ ამ მიმართულებით. მოგეხსენებათ, ეს ყველაფერი არის ქართულ ცივილიზაციასთან მჭიდრო კავშირში. ქართული ცივილიზაციის ფესვები, რომ უძველესია, ამაზე მთელი მსოფლიო ინფორმირებულია, თუმცა რატომღა ჩვენ ქართველებს ეს პერიოდი და ეს მომენტები ხშირად არ გვახსენდება და ვინც ამაზე საუბრობს, ბევრისგან გამიგია, რომ თქვენ რა სომხები ხართ, ესე რომ ლაპარაკობთ, რომ ყველაფერი ჩვენთან ყოფილა თურმე, თაფლი, ხორბალი, სელი, რკინა ჩვენ გამოგვიგონებია და ყველაფერი აი ესე გვამკობენ, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ ვაპირებთ ამ თემას სერიოზული ბევრი გადაცემა მიუძღვნათ და ერთ-ერთ გადაცემას ახლა უყურებთ თქვენ ქართული ცივილიზაციის სათავეებთან. როგორც გითხარით, ჩემი სტუმრები არიან ბატონი გიორგი კვაშილავა, პროფესორი მათემატიკისა და ეკონომიკის დოქტორი, ლინგვისტი და ფაზისის აკადემიის პრეზიდენტი და ბატონი ნუგზარ ვანიშვილი, ბიბლიური გეოგრაფიის მკვლევარი და საქართველოს ისტორიის მკვლევარი, ეკლესიის ისტორიის მკვლევარი. ჯერ რა თქმა უნდა, ბატონი გიორგისგან დავიწყებ, ბატონი გიორგი კვაშილავასთან გადავარ, ალავერც. მოგესალმებით, გილოცავთ ახალ წელს, გილოცავთ შობას და ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ. ბატონო გიორგი,
როგორც ხალხია მიჩვეული ბატონო გია. გია ვარ. გია ხო. თქვენ რომ წინა გადაცემაზე ისაუბრეთ საკმაოდ ვრცლად და საკმაოდ კარგად მაინც ბევრი რამე ვერ აღმოთქვით და მოდით ახლა ეს ვაკუუმი ამოვავსოთ ბატონო გია. უპირველესად დიდი მადლობა მოწვევისთვის. გილოცავთ ახალწელს, ულოცავთ ქართულებს ახალწელს და უსურვებთ წარმატებებს. შობა უკვე გარს მომდგარი თითქმის ერთი დღე დარჩენილი და ერთ ციტატას ავიკითხავ: შობა მან შენ მან ქრისტე ღმერთო, აღმოურწყინვა სოფელსა ნათელი მეცნიერებისა. და კიდევ ფსალმუნში არის უგალობოთ ღმერთსა მეცნიერებით. აი ჩვენ ასეთი წესით მუშაობთ ფაზის აკადემიას ლოზუნგი აქვს ერთმა გაგიმარჯოთ. უფალი ჩემი სინათლეა. ანუ ფაქტობრივად უფლის გარეშე მეცნიერება არ არსებობს. ნუ ეს თუ უბრალოდ მე დავამატებდი სიტყვას, რომ არისტოტელე ამბობს, რომ ღმერთია ყოველივეს მიზეზი და საწყისი. ამიტომ ღვთაებრივი მეცნიერება მხოლოდ ღმერთს შეიძლება ჰქონდეს. ანუ ამ იდეით მუშაობთ ფაზის აკადემია. პირველ რიგში მინდა გესაუბროთ საერთოდ ამ ადამიანებს, ქართველებს განსაკუთრებით ზოგიერთს აქვს ნიჰილიზმი რაღაცის მიმართ. საუბრობთ იმ საკითხებს, რომელიც არის დადასტურებული მეცნიერულად და ეს ყველაფერი უკვე ჩვენს თვალწინ არის. ნუ ყოველ შემთხვევაში ღვინისა და ხორბლის სამშობლო საქართველოს რომ არის 8000 წლის, ახლა უფრო ამ საუკუნეში ყოველ შემთხვევაში იუნესკოს მიერ აღიარებულია. მაგრამ ჩვენ გვაქვს ბევრი მასალა სამეცნიერო ნაშრომების სახით, რომელიც მე-19 საუკუნეში უკვე ევროპაში ამ მხრივ იწერებოდა. განსაკუთრებით უნდა გითხრათ ის, რომ ეს ორი ღვინო და ხორბალი მე მგონი კარგად გაახსენდება ქართველებს, ზოგადად ვინც საეკლესიო მიმართულებით აქცევს და ქართული ეკლესიის ძალიან დიდ ავტორიტეტს ითვალისწინებს. ნუ ბიბლიიდან გამომდინარე ჩვენ ვიცით ახალი აღთქმიდან იესომ თქვა: მე ვარ ცხოვრების პური. მე ვარ ჭეშმარიტი ვაზი და მამაჩემი მევენახეა. ფაქტობრივად ჩანს, რომ ეს ორი სიმბოლო უპირველესად გაიგივებულია ქართველებთან. ეს რომ გადაჭარბებული არ არის, ამას მთელი სოფლიო აღიარებს, ყოველ შემთხვევაში ხორბლისა და ვაზის ქვეყანა არის. მე მინდოდა მეთქვა, რომ იმ პირების, რომლებმაც იმუშავეს ამ მიმართულებით, ყოველ შემთხვევაში გილოცავთ იმას, რომ 2025 წლის 10 დეკემბერს იუნესკომ შეიტანა ქართული ხორბლის კულტურა, ტრადიციები და რიტუალები და ეს არის ძალიან დიდი მიღწევა, ძალიან დიდი მიღწევა. ამ მხრივ ბევრმა ქართველმა მეცნიერმა იმუშავა, განსაკუთრებით ამ იმაში ჩართული იყო საქართველოს პარლამენტის წევრებიც და პირებიც მეცნიერები, ყოველ შემთხვევაში სოფლის მეურნეობის აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი ანატოლი გიორგაძე და სხვები ლევან უჯბაჯურიძე, ნოდარ შოშიტაიშვილი, ნანა ჩუხტიაშვილი, მარიამ ჯორჯაძე, ლალი მესხი და ასევე პარლამენტის წევრები იყვნენ წარმოადგენილი. მაგრამ აქ მეცნიერებაა ჯერ პირველ რიგში. ჩვენ გვჭირდება ჯერ მეცნიერ კვლევები და ნუ მეცნიერ კვლევები ადრე უკვე გაკეთებული იყო. ნელი ბრეგაძე ასეთი მეცნიერი გახდათ და მან შეისწავლა მთელი მონოგრაფია მიუძღვნა, საკმაოდ დიდი ხდის წიგნია ეს 600 გვერდიანი და მოგიხსენებათ, რომ ხორბლის 14 ზოგი მეცნიერის ვარაუდით 11 სახეობა დამოწმებულია საქართველოს ტერიტორიაზე, ანუ აღმოჩენილი, ფაქტობრივად დადასტურება. რომლიდან 5 ენდემურია, ანუ ენდემური ეს იმას ნიშნავს, რომ მთელ სოფლიოში ამ 5 ხორბლიდანაა გაჩენილი. კიდევ უხსნი და ახლა დღეს რაღაც შემთხვევით ნახე ერთი კაცი, რომ რატომ ჯობია ჩვენი ხორბალი სხვა ხორბალს. აი კიდევ დაგვრჩა ხალხი, რომელთაც ინფორმაცია არ აქვს ეს. პირველად და ენდემური სახეობების ფორმატს წარმოქმნის ერთადერთ ძირითად ცენტრად მიჩნეულია რაჭა ლეჩხუმი. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომ ჩვენ ვიცოდეთ, რომ ქართველებმა უბრალოდ კი არ ვიტრაბახოთ, არამედ ჩვენ პასუხებლობით უნდა მოვეკიდოთ ამას. ჯერ ერთი გეოგრაფიული მდებარეობა ისეთია,
რომ მაგ ხორბალი არა, სხვა რაღაცა ვაზის გარდა კიდევ სხვა ვაშლზეც არის მოსაზრება და სხვა მიმართულებითაც შეგვიძლია ვიმუშაოთ, ეს უკვე გამოკვლეულია. ბატონო, ჩვენ გვაქვს დოკუმენტური ფილმების ციკლი, ქართული ცივილიზაციის ფრაგმენტები, რომელიც ჩემი, ასე ვთქვათ, იდეით გაკეთდა, რუსუდან ძნელაძე იყო ამისი რეჟისორი და ჩემი პროდიუსერობით გაკეთდა ეს ფილმები, რომლებიც შეეხება რომ ოქრო მრავალი ქვეყანა ესეთი ფილმი გვაქვს. ხორბალზე გვაქვს გაკეთებული უნიკალური ფილმი, მედიცინაზე გვაქვს უამრავი ფილმი გაკეთებული, სამედიცინო მიმართულებაზე, თიხაზე გვაქვს გაკეთებული ფილმები, ღვინოზე გვაქვს გაკეთებული, ქართულ არქიტექტურაზე გვაქვს, მეგალითურ ნაგებობებზე გვაქვს გაკეთებული და კიდევ ვინ ჩამოთვლის ამას, ხო? და ეს მეცნიერულად დასაბუთებულია, რამეს კი არ ვიგონებთ. ეს არტიფაქტებია, ის სავსე არის ქართული მუზეუმები ამეთი. და მსოფლიოს მუზეუმებიც, რომელიც საქართველოსდან არის წაღებული ეს არტიფაქტები. რამეს ხო არ ვიგონებთ. ან გენეტიკა მოგონებას საფუძველს ხო არ გვაძლევს. ჰაპლოჯგუფი, რო უმეტესობა არის, რა ამას სად გავექცევით? ხო ვერსად ვერ გავექცევით. ფაქტია. საერთოდ გამყრეძე ივანოვის წიგნი არის ასეთი, რუსულადაც არის გამოცემული და 96 წელს ამერიკაშიც გამოიცა. ისინი წერენ, რომ ხორბლის სახეობათა მრავალფეროვნებით განსაკუთრებით გამოირჩევა საქართველო, სადაც ძველი დროიდან თავს იყრიდა ხორბლის ყველა სახეობა. ანუ ფაქტობრივად მარტო საქართველოს მხრივ არ იყო ეს ინფორმაცია, არამედ ადრეც არის სამეცნიერო ნაშრომები გამოქვეყნებული. საერთოდ ახლა მოგეხსენებათ, რომ უკვე 5 ელემენტი გახდა იუნესკოს მიერ აღიარებული, ესე იგი ქართული ხორბალი, ესე იგი 2025 წელს იქნა აღიარებული, 2008 წელს ამ ნუსხაში შეტანილი იქნა იუნესკოს ნუსხაში შეტანილი იქნა ქართული პოლიფონია, 2013 წელს ქვევში ღვინის დაყენების უძველესი ქართული ტრადიციული მეთოდი, 2016 წელს ქართული დამწერლობის 3 წერითი სისტემის ცოცხალი კულტურა და ხოლო 2018 წელს ქართული ჭიდაობა, რომელიც აღიარებულია როგორც ვთქვით, კაცობრიობის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ელემენტებად. აი ეს არ არის ეს ძალიან დიდი. ხო, მაგრამ კიდე რამდენი სამუშაოა? კი, სამუშაო. ფოლადის მდნობელები, ხალიბები, ვინ პირველი კინაზეც და სხვა საკითხებზეც კიდე გვაქვს. ოქროს მიმართულებით, ღვინოს მიმართულებით 8000 წელი რო ქართული ღვინო არსებობს და რაც შენ თქვი, ხორბალზე უკვე ისაუბრე და კიდე მრავალია ესეთი, ხო? და ნელ-ნელა მივყვეთ, მოდით და ნელ-ნელა წარმოადგენთ თქვენი სლაიდები. მინდა გავიხსენო ბატონი თემურაზ ღლონტი პროფესორი, მისი უშუალო ჩართულობით პროფესიონალი გახდათ, ეს კაცი შარშან გარდაიცვალა. მისი ღვაწლი განუზომელია ღვინის მეცნიერებისა და ღვინის წარმოების განვითარებაში. 2013 წელს, როგორც ვთქვით, ღვინის დაყენების უძველესი ქართული ტრადიციული მეთოდი მის მიერ იქნა შემუშავებული. ამ კაცის ღვაწლი უნდა დავაფასოთ ქართველებმა ყოველ შემთხვევაში. თემურაზ ღლონტის 2017 წელს ქვევრის, ასე რომ ვთქვათ, სიმბოლო გაუხსნეს კახეთში, ერთ-ერთ ეპარქიაში, ძალიან ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ის წერდა მიწათმოქმედება და განსაკუთრებით მევენახეობა, მეღვინეობა უნდა ყოფილიყო ის ბაზისი, რომელზედაც შემდგომში ზედნაშენის სახით უძველესი ქართული ცივილიზაცია აღმოცენდა. ამ პროცესში განსაზღვრელი როლი ვაზის კულტურამ ითამაშა. აი ეს არის ჩვენი დასაწყისი, ჩვენი ნიშანი, სიმბოლო ქართველი ერისა, რომლის ჩამოყალიბება მოხდა ეთნოგენეზისი სამხრეთ კავკასიაში, ანუ სადაც ახლა ჩვენ ცხოვრობთ. მე შემდეგში ქართველური მოსახლეობას რომ გაუჩნდა ეს ხორბალი, ანუ სელექცია რომ გააკეთა. შეიძლება ეს 8000 წელზე მეტია, ზოგ ავტორმა შეიძლება ითქვას რომ 11500 არის ესეთი მოსაზრებები. ჩვენ ახლა 8000 მინიმუმს ვამბობთ, რომ ეს შესაძლებლობა ქონდა ქართულს. რადგანაც საკვები გაუჩნდა, გამრავლდა და გადაადგილდა. ჩვენ წინა გადაცემაში საუბრობდით მიგრაციებს, შავი ზღვისპირეთი, ასევე ხმელთაშუა ზღვისპირეთში განსახდა პროტოკართული მოსახლეობა და ეს ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ბერძნული წერილობის ძეგლებში ეს დაწერილია. და მრავალი კვლევა ლინგვისტურით არსებობს ამ მხრივ. ეს გასაკვირი არც უნდა იყოს. საერთოდ ვაზის კულტურის აღიარება ეს დამსახურება მიუძღვნის
დავით გლორთქიბანიძეს, აკადემიკოს დავით გლორთქიბანიძეს, მისი ხელშეწყობით პატრიკ ედვარდ მაკოვერმა ამერიკის ეროვნულ აკადემიაში გამოქვეყნდა ეს ნაშრომი 2017 წელს, რის საფუძველზე სწორედ ჩვენ მოუგეთ ასე ვთქვათ საფრანგეთს, რომელსაც პრეტენზია ჰქონდა ღვინის სამშობლოსთან დაკავშირებით და ეს უკვე პენსილვანიის უნივერსიტეტმა დაადასტურა, რომ საქართველოს უძველესი ღვინის სამშობლოა. ეს ერთადერთი კერა. მე მინდა გითხრათ აქ, რომ ეს ამბავი ევროპაში ახალი არ ყოფილა. ეს მტკიცება იმით, რომ ბევრი წერდა, მაგალითად 1870 წელს ასეთი მეცნიერი გახდათ ვიქტორ ჰენი. და ის წერდა ასეთ რაღაცას. სხვათა შორის ივანე ჯავახიშვილს ყავს ეს დადასტურა იმაში თავის საქართველოს ეკონომიკური ისტორიის წიგნში. მეორე ტომში არის ვაზის ის წერს, რომ ვაზის ჭეშმარიტი სამშობლო კასპიის ზღვის მახლობლად მდებარეობს, იქ და მის მახლობლად კახეთში სამეგრელოში დღემდე შემორჩა მევენახეობა მეღვინეობის უძველესი წეშვეულებები, რომლებიც ბერძნულ და რომაულ თხზულებებში გადმოცემულია. ამ ადგილიდან ვაზის კულტურა გავრცელდა ეფრატის მიმართულებით ერაყი, მცირე აზიაში, ირანში, საბერძნეთის ნახევარკუნძულზე და აქედან დანარჩენ ევროპაში. ჩვენ წინა გადაცემაში წარმოვადგინეთ რუკები, რომლებიც იყვნენ მეღვინე სპეციალისტი ბლეი ჰოლანდიიდან ამერიკაში გადასული კაცი, რომელიც მეღვინე იყო, მას აქვს წიგნი ღვინო დაწერილი და სადაც იქ რუკა ის სწორედ ახრასაც გეუბნებით, ის რუკა იყო წარმოდგენილი. აი ეს ისტორია გვაქვს ჩვენ. დანარჩენსაც კიდე მე გიამბობთ, იმიტომ რომ გვაქვს სიახლეები. ხო და აი სიახლეებზე გადავიდეთ. ეხლა ბატონ ნუგზარს მინდა შევთავაზო, რომ თავისი აზრი გამოთქვას ამ ეროვნულ პროგრამასთან დაკავშირებით, მინდა გაგახსენოთ, რომ ბატონი ნუგზარი ჩემი ინიციატივით, მაშინ ტელეკომპანია დრო იყო, ეხლა სამეფო არხია. მე შევთავაზე მას, რომ წაეყვანა გადაცემა რეალური ისტორია და მას წარმატებით დღესაც მიყავს ეს გადაცემა სამეფო არხზე უკვე. ბატონო ნუგზარ, გთხოვთ წარმოადგინოთ თქვენი ხედვა ამ ყველაფერთან დაკავშირებით, მით უფრო რომ ამასთან გაკავშირებთ, კვლევარი ხართ, ბიბლიური გეოგრაფიის კვლევარი ხართ და ხშირად აქვეყნებთ ხოლმე ისეთ პოსტებს, რომლებიც ალბათ ხალხი რო კითხულობს, შოკში ვარდება, ვერ წარმოუდგენიათ, რომ ეს ყველაფერი რეალობა იყოს, არადა ეს არის 100%-იანი ჭეშმარიტება, რომელიც თქვენ და მეუფე ანანია, საკმაოდ უბრალოდ მეუფე ანანია და თქვენ საკმაოდ დიდი წლები მიუძღვენით ამ ყველაფრის კვლევას და პერიოდულად აქვეყნებთ ხოლმე ამ ყველაფერს თქვენ გვერდზე რეალურ ისტორიაში, სოციალურ ქსელებში. მოგესალმებით ქრისტეს მიერი სიყვარულით, მოყვარს მშვიდობა მოგცეთ, წარმატება მოგცეთ. გიდასტურებ ძალიან დიდ პატივისცემას ბატონო მალხას, გიდასტურებ ძალიან დიდ პატივისცემას ბატონო გია, ერთი ბედნიერებაა თქვენთან ერთად ყოფნა სტუდიაში. მე ყველას მივმართავ და ყველას ვარწმუნებ, რომ არაფერია დაკარგული, აი მით უმეტეს აი ამ წამოწყების მერე, რომელიც ახსენა ბატონმა მალხაზმა, არაფერია დაკარგული, ოღონდ ჩვენიერი გამრავლდეს, ოღონდ ჩვენი ახალგაზრდები განათლდნენ და აი ამოდის და ამოდის შესაბამისად სხვადასხვა ხან არტეფაქტების საშუალებით და ხან ახალი წყაროების საშუალებით საოცარი აღმოჩენები. აი ახლა ბატონი გია საუბრობდა რა საოცარ აღმოჩენებზე და იუნესკოს მიერ უამრავი ძველი ქართული არსის დადასტურებაზე გამახსენდა დიდი რექტორი, დიდი ეროვნული ადამიანი ნიკო კეცხოველი. ნიკო კეცხოველი შეიძლება ითქვას ჩვენი ეპოქის გმირი, რომელიც ყველა ღონისძიებაზე, ყველა კონფერენციაზე, ყველა კათედრის ხდომაზე ამბობდა, რომ გამოვაცხადოთ კაკალი ქართულ ხედ. წარმოგიდგენიათ და აი ნიხილიზმი რო ახსენეთ ბატონებო, წეღან ნახევარი წუთის წინ და თქვენ ბატონო მალხას განსაკუთრებით რომ რაატო ყველაფერს თითქოს და ვითვისებთ, სომხები ხო არა ვართ, ხო არის ეს მართლა და კი, აი ესეთი განწყობა საზოგადოების ნაწილი. ზუსტად აი ამ ფრაზით დასცინოდნენ თურმე დიდ ნიკო კეცხოველს, დიდ ბოტანიკოსს და ეხლა ფაქტი ფაქტად დარჩა, რომ გაიჭრა რა ბაქო ყარსის ნავთობსადენის არხი, გაკეთდა რა ბაქო ყარსის თრიალეთის გადასვლით რკინიგზა, გაიხსნა პერმანენტულად უამრავი სამარხი, უამრავი სოფელი, უამრავი ყორღანი და
მართლაც წარმოიდგინეთ 45-40 საუკუნის წინანდელი სამარხები და სახლები იქნა ნაპოვნი, სადაც აღმოჩნდა კაკალი. კაკალი ხო საოცარი რამეა, მისი ლებანიც ძალიან სამარგებლოა, წენგო უმნიშვნელოვანესი პროდუქტია, ნაჭუჭი, ფოთოლი, მერქანი და ესე სხვადასხვა სახეობით და შესაბამისად გაიტრუნენ ის ადამიანები, მათი მიმდევრები, ვინც დიდ ნიკო კეცხოველს დასწინოდა. შესაბამისად აი ესეთი დიდი იმედი მაქვს, რომ ქართული არქეოლოგია გადაარჩენს ამას, მე დიდი იმედი მაქვს, რომ აი წყაროების გახსნა გადაარჩენს აი ამ სფეროს. მართლაც ჩვენ უძველესი ერი ვართ და სამწუხაროდ სხვადასხვა მანქანებმა, სხვადასხვა ინსტიტუციებმა, სხვადასხვა კათედრებმა შესაბამისად ჩამოგვაჭრეს, მოგვაგლიჯეს ის წარსული. მოგეხსენებათ დაახლოებით 150-160 წლის წინ ერთადერთი უნივერსიტეტი იყო ამ იმპერიაში, შეიძლება ითქვას პეტერბურგის უნივერსიტეტი და იქ კათედრის გამგე იყო ქეროფე პატკანიანი, რომელიც განსაკუთრებით მტრობდა ქართლის ცხოვრებას. პატკანიანი აბარასიზამ. წარმოგიდგენია და იქიდან გადმოგძახა მაღალი ტრიბუნიდან, შეიძლება ითქვას, რომ ვახტანგ მე-6-ეს ნაყალბევიაო და ვახტანგ მე-6-ეს მიერ შექმნილი კომისიის შედგენილიაო ქართლის ცხოვრებაო და ესეთი მტრობა ქონდა ქართლის ცხოვრებას გამოცხადებული, რომელსაც მაგალითისათვის თუ ორიგინალს ჩავხედავთ ანასეულს მე-15 საუკუნია აწერია ქართველთა ცხოვრება და იგი კი არ იწყება როგორც აი 1950-იან წლებში გამოიცა წიგნი, კი არ იწყება ქართლოსიდან და ეგროსიდან და ასე შემდეგ. არამედ იწყება ადამიდან და ევადან. წარმოგიდგენიათ? ცხადია მე არ ვამბობ, რომ ადამი და ევა ქართველები არიან. მაშინ ეთნიკურობა არ არსებობდა, მაგრამ არსებობს ძალიან დიდი ეგრეთ წოდებული ქალდეველი და ქალდეის ისტორიის შეიძლება ითქვას პირველი ავტორი ბეროსი, რომელიც ამბობს, რომ წარღვნამდეც ქალდეველები ერქვა ამ ხალხს, ვინც ცხოვრობდნენ შესაბამისად აი ადამიდან ნოემდე და ის რომ ქალდეა საოცარ კავშირშია ქართლთან, ამაზე დიდი გონება, წმინდა გონება კირიონ მეორე საუბრობს. აი 2012 წელს ისაუბრა ზუსტად ამაზე და ტოლობა დასვა ჩვენმა უწმინდესმა პატრიარქმა ვულოცავმას დაბადების დღეს და ძალიან დიდ მადლობას დაბადების დღის მოლოცვას და მაქსიმეცაც მადლობა რომ ახსოვს მუდმივად პატრიარქი ადრე გავაცანი და ძალიან თბილად იხსენიებს ხოლმე პატრიარქიც და ერთმანეთს ძალიან თბილი დამოკიდებულება აქვს. და აი 2012 წლის საშობაო ეპისტოლეში ტოლობას სვამს ქალდეას სამყაროსა და ქართულ სამყაროს შორის ჩვენი უწმინდესი. აი საოცარი ცნობა ნახეთ, მე ვთვლი, მომიტევეთ ახლა ძალიან ისე ვუსვავ ხას რომ მე ვთვლი, მაგრამ მე ვთვლი რომ ჩვენი წარსულის ძიებისათვის ქართლის ცხოვრების ძველი ნუსხები უნდა ავიღოთ და ბიბლიების სხვადასხვა ენოვანი გამოცემები უნდა ავიღოთ. აი ბატონო მალხაზ, ეს თქვენ აუცილებლად გეცოდინებათ, მაგალითისათვის ძალიან ბევრ ნუსხაში ბიბლიისა მოხსენიებული არარატის მთა. და ისეთ ჩახედულ მცოდნე ერში, როგორიც არის ბრიტანელი ხალხი, ძველი კელტები და ასე შემდეგ, აი მაგალითად ჯეიმს კინგის თარგმნილ ეგრეთ წოდებულ ჯეიმს კინგის ბიბლიაში არარატს ქვია კარდუს მთა. კარდუს მთა, საიდანაც ყველაფერი იწყება. იოსებ ფლავიუსი წერს, რომ გადმოვიდა რა ნოე კიდობნიდან, დასახლდა ადგილზე სახელად გორდიენი, გორდიი. როგორი ახლობელი სახელია, ხო ჩვენთვის გორდი. შესაბამისად და მერე იქ მაგალითად აი 24 საუკუნის წინ ქსენოფონტემ გაიარა ახსენა ქარდუქი. მაგალითისათვის პლუტარქე ამბობს იგივე გორდიენს, მერე მაგალითისათვის კარდუ, მერე ასე შემდეგ ქალდეა, ქართუ და ყველა ლინგვისტი რატო ერქმევა? საქმე რაში მდგომარეობს? ეს ისეთივე სინონიმია, როგორიც მაგალითისათვის საქართველო, ჯორჯია, გრუზია და ასე შემდეგ. ეს ურარტუმ გააჩინა, ურარტუს მთა არის. არარატის მთა, ანუ ურარტუს მთა, ალაროიდელთა მთა და ასე შემდეგ. ამან გააჩინა. ეს სინონიმებია. აი ხლა წეგან რომ მოგახსენეთ, რომ როგორ უნდა მიმდინარეობდეს კვლევა. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა
პროტოპრესვიტერ გიორგი ზვიადაძის ხელმძღვანელობით რედაქტორობით გამოიცა მრავალენოვანი ბიბლია, სადაც 10 ენაზე არის ბიბლია და ეს დიდებული საშუალებაა, რომ ერთმანეთს ნუსხები დავადაროთ და აი ამ სინონიმების მეშვეობით ვიპოვნოთ ჩვენი წარსული. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ქართლის ცხოვრება, მისი ძველი ნუსხები და ბიბლიის ძველი ნუსხები ძალიან ბევრ ცნობას მოგცემს ამაზე. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან მნიშვნელოვანია ქართლი, ქართლოსი, კოლხეთი, ქალდეა, კარდუ, ქარდუქი, გორდი, გორდიენი, რო სინონიმებია და ერთ რამესაც დავამატებ თქვენის ნებართვით. მე მინდა თან ვთქვა ეს ხმამაღლა და თან კითხვა დავუსვა ძალიან დიდ მეცნიერს და კოლხეთმცოდნეს მე ესე ვიტყოდი ბატონ გია კვაშილავას აკადემიის პრეზიდენტს. ბატონო გია, იცით როგორ განვიცდი, რომ სხვადასხვა რუკაზე ესეთი მოპუჭკნული კოლხეთია დახატული, რომელიც თითქოს ლიხის ქედამდეა. მე ვთვლი, რომ კოლხეთი ვრცელდებოდა კარდუს მთამდე, კოლას მთამდე, დიდნაურამდე. კოლხეთი იწყებოდა კერასუნთაში. ამბობს რა ქსენოფონტე, რომ ჩავედით კოლხეთის ქალაქ კერასუნთაში და ვრცელდებოდა მიდეამდე. ხომ ეთანხმებით, რომ გრანდიოზული იყო კოლხეთი? გამხელა ბრძოლაა საჭირო. პასუხს მოკლედ აკადემიკოსი ჯაფარიძეს, ოთარ ჯაფარიძეს აქვს დახატული კოლხური ცულების გავრცელების სივრცე. დღეს აქ არა მაქვს ბოტანილი Facebook-ზე მაქვს და იქ ნათლად ჩანს, რომ მთლიანად საქართველოს ფარავდა ეს კოლხეთი, მარტო დასავლეთ საქართველო არ იყო, ამას დამამტკიცებლად ისიც გვაქვს, რომ მესხეთზე, ანუ ჰეკატეოს მილეტელი 2006 წლის წინ რომ წერს, რომ მესხური კოლხური ტომია. ანუ ეს კოლხი აი თქვენ რაც ახსენეთ, ეს არის თა გოლასთან, რომელიც დღევანდელ თურქეთის იმ სივრცეში მაცხოვრებელ ტომებს ერქვა მთლიანად და აი ქართი ტერმინზე რომ საუბრობდით, კრეტას ძველ ბიბლიაში, ანუ ახალი აღთქმის, არა ძველ აღთქმაში ქერეთი, ანუ ქართი იწოდება კრეტა. ქართი მოგეხსენებათ, ახლა ქართლი აქედან დაწმობს საქართველოს და ყველაფერი. ნუ ყოველ შემთხვევაში ეს მასალები არსებობს, არაფერი ჩვენ არ გვაქვს ახალი დასამტკიცებელი, რაც ვიწერია. მე მინდა კიდევ დავუბრუნდე იმას, რომ მე დღეს მოვიტანე რუკა სპეციალურად წარმოვიღე 1736 წლის რუკა, ინგლისელი კარტოგრაფის ჰერმან მორლიეს მიერ არის შექმნილი. ეს რუკა უკვე ნაყიდია საქართველოსზე თავრუკა. დიახ, ვეტყვი, პირველი ნომერია სურათზე. აი, თხოვთ გაადიდოთ რუკა, რომ ჩვენმა ტელემაყურებლებმა კარგად ნახონ. ეს საქართველოში ნაყიდია და შემოტანილია, ეს რუკის ნაწილი ამოვიღე მე. ეს ხელოვნების ფონდი ანაგის თანფუძნებელმა თეა გოგუაძემ და მისმა ოჯახის წევრმა ციური გარუჩავან ჩვენ საშუალება მოგცა, რომ ეს რუკა თქვენ ახლა და გამოფენილია დღეს შეგიძლიათ თქვენ ეს ნახოთ ეს რუკა. ამ რუკაზე წერია. თუ გავადიდებთ კიდევ გავადიდეთ თუ შეიძლება კიდევ საქართველო, აი ინგლისურად წერია, თვალს გაადევნებს ალბათ ქართველები და ქართულად თარგმნოს საქართველოს სახელგანთქმულია თავისი შესანიშნავი ღვინითა და აბრეშუმის დიდი რაოდენობით. ზედ რუკაზე წერია. არავინ არ დააწერს 1736 წელს. ეს ფაქტი რომ არ ყოფილიყო. რა თქმა უნდა. კიდევ გვაქვს სხვა მასალები, მაგრამ დღეს მე მაინც შემოვიფარგლები იმით, რომ რა დამტკიცება შევძელით ჩვენ. ქართული სახელმწიფო 4000 წლისა, ეს წერილობითი ძეგლების მიხედვით და მას გავშიფრავ ამ გადაცემაში ქართული მეცნიერების დასაწყისი 2500 წლიდან იწყება. ამასაც მე ქართულ მეცნიერებას ეს შეიძლება გაუკვირდეს, მაგრამ წერილობით ძეგლებს თუ პითაგორადან ავითვლით, პითაგორა ამ შემთხვევაში გამოდის, რომ პელაზგია წერილობით ძეგლების მიხედვით, ბერძნული წერილობით ძეგლების მიხედვით თუ პითაგორადან ავითვლით, სარწმუნოება ოფიციალურად ჩვენ მომავალ წელს ანუ 26 წელს ახლა უკვე 1700 წელს ვიხდით, ეს ოფიციალურად სამეფო კარმა აღიარა, მაგრამ ჩვენ გვაქვს წერილობით ძეგლები ბერძნულად დაწერილი, რომ უკვე 37-დან 40 წელს უკვე საქართველოში განსაკუთრებით შავიზღვისპირეთში ქრისტიანობა ვრცელდება და აი ფაზისის აკადემიის დამფუძნებელი გახდათ ერთ-ერთი ესე იგი მისი მამა
ესე იგი მარკიონ ფაზისელის, რომელიც ეს გახდათ ფოთის ანუ ფაზისის ეპისკოპოსი, ოფიციალურად არ იყო ეს რელიგია სახელმწიფოსგან, მაგრამ მამამისი გახდათ პალმოსი, მეორენაირად სახელი ერქვა ფილოლოგუსი. მას კონტაქტი ჰქონდა უშუალოდ ანდრია პირველწოდებულთან. ანდრია პირველწოდებულის ჩამობრძანება საქართველოში სამჯერ ხდება, მინიმუმ და შეიძლება მეტიც იყოს. მან ხელდასმა მიიღო სწორედ ანდრია პირველწოდებულიდან და ის გახდა სინოპის ეპისკოპოსი. დღევანდელ თურქეთის ტერიტორიაზე არის. სინოპის პონტოს სამეფო იყო, იქ ლაზური მეგრულთან კავშირში ეს არის. ანუ ის არ არის ბერძნული წარმოშობის, ეს წყაროები წერია და ეს მარკიონმა დააფუძნა ფაზისის აკადემია. აქედან გამომდინარე ფაზისის აკადემია მუზეთა ტაძარი, რომელიც 154 წლის 15 ივლისაა დაფუძნებული, ფაქტობრივად გვაქვს ჩვენ არანივთიერი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსს თუ მივიღებთ, აკადემიაშიც კი გვაქვს ესეთი დიდი წინსვლა. ჩვენ აქამდე ვიცოდით თემისტიოსის სიტყვიდან ფაზისის აკადემია 354 წელს აქვს ნათქვამი, რომ მე განათლება მივიღე ფაზისის აკადემიაში და მამაჩემაცო. აი ესეთი წარმოშობით იყვნენ სინოპიდან, ან ცოტა ასთან ახლო მდებარე ქალაქიდან. ამიტომ ფაზისის აკადემიაში სწავლა ელიტარული იყო, ეს ისეთი აკადემია იყო, როგორც პლატონის აკადემია, არისტოტელეს ლიცეუმი, დღეს რომ თქვათ, აი კემბრიჯი, ოქსფორდი, ჰარვარდი ამ ტიპის უმაღლეს სასწავლებელი გახდათ. ჩვენ ეს ყველაფერი მოვიძიეთ ბატონო მალხას, თუ ვაჩვენებთ სურათს, აი ეს რაც ვისაუბრეთ, მეორე სურათია, ანუ გავიმეორებთ, რომ სახელმწიფო 4000 წლისაა, მეცნიერება 2500 წლის, სარწმუნოება 2000 წლის დაახლოებით, ფაზისის აკადემია, მუზეთა ტაძარი 1900 წლის, ეს ჩვენი კვლევების თანახმად. ახლა ჩვენ ეს თუ ვინმე საინტერესებს, ჯერ ეს წიგნის სახით არ არის გამოცემული, თუ მესამე ფოტოს ვაჩვენებთ, ხო? მესამე ფოტო თუ შეიძლება. ხო, აი ეს არის გამოქვეყნებული სადისერტაციო ნაშრომში. ჩვენ შევისწავლეთ მათემატიკური მოდელირების და კომპიუტერული მოდელირების საშუალებით პროტოქართველი მოსახლეობა, რომლის ხელმძღვანელი ამ დისერტაციის გახდათ პროფესორი თემურ ჩილაჩავა. და მეორე იყო ეკონომიკური ურთიერთობათა განვითარების როლი მათემატიკისა და დამწერლობის ჩამოყალიბებაში. აქ რა არის თავარი? ესე იგი, ქართველური მოსახლეობის, ენის, მათემატიკისა და დამწერლობის, ეკონომიკური ურთიერთობათა წარმოშობა და განვითარება უშუალოდ დაკავშირებულია ჩვენს ცივილიზაციასთან და ეს ჩვენ ავსახეთ ამ სადისერტაციო ნაშრომებში, რომელიც დაცულია ამ ორ დისერტაციაში. Შემიძლია გითხრათ, რომ ის დამამტკიცებელი საბუთები, რომ აია, კოლხეთი არსებობს როგორც ძველ თიხის ფირფიტებზე, ამ მეთოდს ახლა გაჩვენებთ. თუ ჩვენ მეოთხე ფოტოს სურათს ვაჩვენებთ, აი ფაქტობრივად საბეჭდავზე, ჩვენი წარწერა ჩვენ მიერაა გაშიფრული, აი არის ორ თიხის საბეჭდავზე, ეს ინახება დღეს ჰერაკლიონის არქეოლოგიის ერთი ინახება ნიუ-იორკში. მეტროპოლინის ხელოვნების მუზეუმში ჩვენ მარჯვენა თუ მარცხენა? მარჯვენა ზედაწერია, მარცხენა, რა ვიცი, ეკრანზე რომელიც ჩანს მარცხენა. ხო, აი იქ ზედაწერია მეტროპოლიტენის ხელოვნების მუზეუმში ჩვენ მიერ მოძიებული ფოტოა, უпростоა ჩვენ გადავუღეთ ფოტო და მეორე არის ათენის ეროვნულ არქეოლოგიურ მუზეუმში გამოფენილი. ამის გარდა, აი კიდევ შემიძლია შემდეგ ფოტოს თუ ვაჩვენებთ. შემდეგი ფოტო არის მეხუთე უკაცრავად, ეს ცოტა შემდეგი არ არის. მეხუთე ფოტო. ხო, აი მეხუთე ფოტო. მეხუთე ფოტო შეცვალეთ. წინა ფოტო არის წინა. წინა ფოტო მოგვეცით. კარგი იყოს მაშინ. აი ეს არის წინა ფოტო, ხო? ხო ეს არის. ეს აიეტია იქით, ხო. ნუ ყოველ შემთხვევაში ვილაპარაკოთ, რომ სხვა აი იმ წინას დაუბრუნდეთ მაშინ, აია კიდევ დაფიქსირებულია არა მარტო ახაზოვან წარწერებში, რომელიც ჩვენ გავშიფრეთ, არამედ ბეხაზოვანში, სადაც ბევრჯერაა დაფიქსირებული. აი ამ წარწერაში თუ ფართოდ თუ არ გადავალთ ძალიან შორს, აი აქ წერია თიხის ფირფიტებზე, ჩვენ გადმოვიტანეთ. ბეხაზოვანი 1953 წელსა უკვე გაშიფრდა. ახაზოვანი ეს ჩვენი კვლევების თანახმად პროტოქართველური, ანუ უძველესი ქართულ ენაზე გაშიფრულია. აი ეს აია. ამის გარდა აიეტის სახელიც არის დაფიქსირებული, შემდეგ ფოტოზე ვნახოთ აიეტი, მეექვსე იქნება მე მგონი, სადაც საბეჭდავზე ეს არის? არა, ეს არ არის.
მეექვსე ფოტო. აი ეს არის, ხო? აი ეს ფოტო, აიეტი წერია ახაზოვან საბეშტავში და ბეხაზოვანში აუატო აიეტის ეს მეფეს და მუშების ჩამონათვალია. ეხლა შეიძლება მეფე აიეტი პირდაპირ არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სახელი მაინც ფიქსირდება. ეს დაახლოებით 4000 წელია ახაზოვანი, ხოლო ბეხაზოვანი კი 1500 დაახლოებით 1400 წელი. ეს სახელი ძალიან გავრცელებული გახლდათ არა მარტო საბერძნეთის ტერიტორიაზე, ის პროტოქართული მოსახლეობის გამყარდები და ეტრუსკების რა თქმა უნდა და ამის გარდა ეგვიპტეშიც კი ხდება ერთ-ერთმა დიდმა პოლიტოლოგმა და დიპლომატმა იოან დავიდ ოკერბალდმა, რომელიც დაიბადა 1773-19 წლებში ცხოვრობდა, მან გაშიფრა დემოტიური ეგვიპტური დამწერლობა და იქ აიეტი წაიკითხა. შემდეგ მან თხოვა ცნობილ ფიზიკოს თომას იუნგის ტალღებს თუ გვისწავლია მათემატიკაში, ფიზიკაში, აი თომას იუნგმა გააგრძელა კვლევა. და ის თომას იუნგის კვლევების შემდეგ დაიწყო შამპოლიონმა როზეტის ქვის გაშიფრვა და მთელი ტექნოლოგია არის ახლა ამაზე ჩვენ არ გავჩერდებით. ეხლა მინდა კიდევ გაჩვენოთ, აი ესე იგი მაკრონები, რომელიც ერთ-ერთი ქართველური ტომია, ანუ კოლხური ტომები, ეს მეგრელების უძველესი სახელია, რომელიც მაკარიტე არის დაფიქსირებული, როგორც ძველ ბერძნულ წყაროებში მაკრონები და ასევე ხდება ბეხაზოვანში მაკირონეს სახით და ეს ცნობილია აი ამ თიხის პირპეტაზე ჩანს ბეხაზოვანში, ხოლო ახაზოვანში ჩვენ ამოვიკითხეთ მაკარიტე, ანუ დღევანდელი მნიშვნელობით რომ ვთქვათ მარგვეთია, აი მარგვეთის დასახელება, აი აქედან გამოდის, აი სამეგრელოსთან, ანუ მეგრელთან დაკავშირებული ტერმინებია ეს. ანუ ერთ-ერთი ქართველური ტომის გარდა იქ ეს ტომი აპოლონის როდოსელის მიხედვით მიჩნეულია პელაზგად. ანუ კოლხურ პელაზგად. აი მაგალითად ერთ ადგილას წერია აპოლონის როდოსელი წერს 2300 წლის მაკრისელთა პელაზგური ლაშქარი მოგვადგოთ. აი ეს მაკრისელს თვითონ თავად ბერძნული განმარტებელი მაკრონების პელაზგური ლაშქარი. ხო, აი ესე განმარტავს, ანუ მაკრისელი, ანუ მაკრონია. ანუ ფაქტობრივად ეს კვლევები, რაც ჩვენ გავშიფრეთ ახაზოვანში 1427 თიხის ფირფი და ეს გასაგებია, მაგრამ კვლევები საქართველოს ძალიან დიდი ხანია უკვე გაკეთებულია. ეს კიდევ გამეორებ სიმონ ყაუჩიშვილის, თინათი ყაუჩიშვილის, აკაკი ურუშაძის, პავლე ინგოროყვა და სხვები. ეს ახალი არ არის, უბრალოდ ჩვენმა ქართველმა საზოგადოებამ რიგის ჯავახიშვილი და სტალინის ჰქონდა წიგნი გამოცემული, რომელსაც სახელმძღვანელოებს სკოლებში ასწავლიდნენ პირდაპირ. ხეთა და ურარტუ და მთელი შუმერები პირდაპირ იყო მითითებული, რომ ეს იყო საქართველოს ქართველების საფუძველთა საფუძველი. და მე ეგ წიგნი დააპატიმრეს. დაახვრიდეს. აი წარმოიდგინეთ, რომ ეს დირაკოლით და ბურღით არის გაჭრილი და ფერადი ძაფია გავლილი და სურგუჩი აქვს დასხმული, როგორც ნივთკიცება ალბათ ვიღაცას რო ჩამოართვეს და ამის გამო რომ დააპატიმრეს, რომ მალავდა სახში. ხო და მე მგონი დროა, რომ ეს წიგნი დავაბრუნოთ ქართულ სკოლებში და ქართული იდეოლოგიაც უცებ შეიქმნება. ჩვენს მოსახლეობაში, იმიტომ რომ მე რას ვატყობ, იცი, ქართველებს ნელ-ნელა ენერგიას ცდილობენ გამოაცალონ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ფსევდო ეროვნულმა ძალებმა რა. და იმიტომ რომ ეს იდეოლოგია რო არ არის ერთიანი, მწყობრი, ეროვნული განვითარების იდეოლოგია რო არ არის, ისტორიოგრაფია რო არ არის სწორედ წარმოდგენილი, ილია ჭავჭავაძე რას ამბობდა, ერი რომელიც ისტორიას ივიწყებს, ის საერთოდ მეხსიერებას კარგავს და ნადგურდება როგორც ესეთი, ხო? რა თქმა უნდა. ადამიანის ესე არ არის, როცა ასე თუ ქართულენაზე არ ვილაპარაკებთ, სახელმწიფო არ იქნება. რა თქმა უნდა. ხო და ჩვენ ახლა ფაქტიურად რაზე ვსაუბრობთ, ეს არის საშურის საქმე. და რაც შეიძლება სწრაფად არის გასაკეთებელი. აი მაგათად ქუთაია ეს ბევრჯერ ნახსენებია, კოლხეთთან დაკავშირებით, მაგრამ ეს ტოპონიმი ხდება კრეტაზე და ახაზოვანში და ბეხაზოვანში დადასტურებულია. ზოგჯერ უკვირს ქართველებს რა უნდა იქნება. აი მაგალითად მე მარტივად ვიღებ ინგლისიდან მიგრირებული საზოგადოება, ხო წავიდა ამერიკაში და იქ ის ტოპონიმები გადაიტანეს, რაც ნიუ-იორკი და წარმომდგარი, ანუ კუტაისიონი. ეს გამოთქმული აქვს თინათი ყაუჩიშვილის და კარგად უწერია ეს ყველაფერი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ წიგნი ახლა ვინც მეცნიერები არიან ამ მიმართულებით ყველამ კარგად იცის ეს სიახლე არ არის კლასიკური ფილოლოგიის მიმართულებით რისმან გორდეზიანმა აკადემიკოს რისმან გორდეზიანი შარშან გარდაიცვალა და ნათელში იყოს მან ბევრი ნაშრომი მიუძღვნა ამ მიმართულებით და ჩვენ უნდა გადავხედოთ მე ახლა მინდა გავიხსენო რომ
ჩვენ ყოველთვის ვისესხულობთ, ანუ ვიღებთ სიტყვებს ან ინგლისურიდან, ან ფრანგულიდან, ასე შემდეგ. პირიქით პროცესი ყოფილა, როდესაც ქართული სიტყვები აიღოს სხვას. კი ბატონო, ჰომეროსის ნაწარმოებში ილია და ოდისეაში ქართული სიტყვა გამოყენებული ტყავის, ანუ ოქროს საძმისის გამომსახატველად. იქ მან დერმას არ გამოიყენა, არამედ გამოიყენა ტყავი, ტყოვი, კოვოს ფორმით არის აღებული ბერძნულში და ბერძნულის დაბოლება აქვს. მოკლედ მე მინდა ვაჩვენო ქართველ ტელემაყურებლებს, ეხლა რაც მოკლედ შეგვეძლო გვესაუბრა, ნომერ 10-ში 10 ფოტოსურათს თუ ვაჩვენებთ, 10 ფოტოსურათში. მე-10 ფოტოსურათი თუ შეიძლება. მე-10 ფოტოსურათი, ეს მე-10 არა. ეს მე-10 არ არის. ეს არ არის მე-10. არა, ეს არ არის. ნუ ყოველ შემთხვევაში ამაზეც ვიტყვი, რომ აქ ლასითი წერია, ანუ ორივე თიხის, ანუ ახაზოვანში ეს მაკირონია უკან დავაბრუნოთ, მე-10 ნომერია გთხოვთ. ხო, იქ ამაზე ვსაუბრობდით. ლასითი იყო წინა ფოტოზე ნაჩვენები, ხო, ლასეთი ნომერი კიდევ უთხრათ, აი ეს არა, ნომერი ამაში არის ლასითი არის 9 ნომერი, აი დიახ. აი ეს არის. დიახ, ამ 9 გაადიდეთ თუ შეიძლება. ამ თიხის ფირფიტაზე ორ ადგილას წერია, სხვათაშორის ვაზი აქვს მითითებული. ანუ ესე იგი ერთ თიხის ფირფიტაზე ლასითი, ეს არის კრეტის აღმოსავლეთ ტოპონიმი, დღემდე მოქმედი ტოპონიმია, რეგიონია. ლასითში ვაზი აღრიცხულია 38 ეტყობა 38 ოჯახი არის, რომელშიც ვაზი აქვს, ანუ ვენახი გახარებული. მეორე თიხის ფირფიტაზე კი ვაზი 30, ანუ ესე იგი სადაც არის ვენახის გაშენება. ჩვენ ამ ადგილებშიც ვიყავით ფიზიკურად მოვინახულეთ, სხვათაშორის აღმოსავლეთ კრეტაზე ეს ვაზი კარგად ხარობს. ახლა ისე არა როგორც საქართველოში რომ გახარებულია. აი ეს ტოპონიმი ასევე ხდება ბეხაზოვანში და სასწაული რაღაცა წერია რომ ლასიჩიო აღრიცხულია რომ მომლელი ძიძა ქალი უვლის ორ ბავშვს გოგოსა და ერთ გოგოსა და ერთ ბიჭს. ნუ ყოველ შემთხვევაში თიხის ფირფიტები ამას გვეუბნება და ახლა გვინდა არ გვინდა? ანუ ლაზეთი ლაზეთია. ხო, აი შეგვიძლია დავაკავშიროთ ამასთან, შეგვიძლია ვნახოთ ეს დაკავშირება. ნუ ყოველ შემთხვევაში თუ შემდეგ ფოტოს ვაჩვენებთ მე-10 ფოტოზე, ჩამოვთვალოთ ეხლა ახაზოვანი გასაგებია, ჩვენ მიერ არის გაშიფრული და ეს ვიცით უკვე პროტოქართმელური ენა, აი ეს ენა რომ ჯერ არ არის არც მეგრულ აზურსვანურად გამოყოფილი არც ქართული ცალკე, ეს ერთიანი პროტო ენა არის, ანუ ის ძირითადი რომელსაც ეთნოგენეზისი ჩამოყალიბდა კავკასიაში, აი მენის მატარებელი თიხის ფირფიტებია. ახლა ამ შემთხვევაში ჩვენ ვილაპარაკებთ მაიკროენტრისის მიერ რომელიც გაადიდეთ თუ შეიძლება. გაშიფრა 1952 წელს უკვე ოფიციალურად გამოაცხადა BBC-მ და სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებამ არ ვიცით ეს მეცნიერებმა კარგად იციან რომ 3300-3450 წლების წინანდელი მიკენური ხანის ბერძნულ ბეკლასის ხაზოვნის წარწერებში დასტურდება აია, კუტაიოსი, აიეტი, იასონი, მედიას ვაჟიშვილის სახელი მედეიოსი, ტყავი ეს თქვით ყოვო, კოლხიდეიოსი, ესე იგი და მაკირონე და ლასითი და ასე შემდეგ. ეს თიხის ფირფიტები, რომელიც 1952 წლის აღმოჩენილი 1900 წლიდან ევანსის მიერ 1952-დან უკვე მსოფლიო მიცის, ყოველ შემთხვევაში BBC-მა იცის და სამწუხაროდ საზოგადოებამ ჩვენთან ვინც უნდა იცოდეს. ახლა ამის საფუძველზე, ამ ბეხაზოვანის საფუძველზე ბატონო მალხას. დიახ. აკადემიკოსმა თამაზ გამყრელიძემ შესთავაზა ვერსია მაშინდელ პრეზიდენტს ედუარდ შევარდნაძეს, რომ ქართული სახელმწიფოებრიობა აღრიცხულიყო 3000 წლით. და მიიღო ხელმოაწერა ბატონმა ედუარდ შევარდნაძე, მაგრამ შემდეგში მას არ მოყოლია შესაბამისად აღიარება, ანუ აღიარება რაც ნიშნავს ეს იგივე იუნესკოს ხაზით უნდა გატარდეს, მე არ ვიცი ახლა იურიდიულად ეს როგორ კეთდება, ან შეიძლება სხვა ფორმით ხელისუფლებამ უნდა დაფიქრდეს და გააკეთოს ეს ყველაფერი. არ ვიცი, მე ხელშეშლილი ფაქტორი გაჩნდა. როგორც ხორბალზე მიიღეს და მიაღწიეს, ისე უნდა გააკეთოს, ეს საქართველოს ერის დაკვეთაა, ხო? იქვე ხელშეშლილი ფაქტორები ამუშავდა თვით საქართველოში და ეს გეგმა ვერ გახორციელდა. აი ეს 3000 წლის ნაცვლად ჩვენ, რადგანაც იგივე მეთოდით, იგივე წესით განსაზღვრეთ
ახაზოვანი, რომელიც დათარიღებულია 4000 წლის დაახლოებით 4000 წლამდელი, რადგანაც ეს ედუარდ შევარდნაძემ ამ მასალებს მოაწერა, ჩვენ უკვე დაძველების ფორმით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართული სახელმწიფოებრიობა კლასიკური გაგებით არ ახლა რაც ჩვენ ვიცით, არამედ ძველი გაგებით 4000 წლისა რაც თიხის პირფიტებზე წერია. კი ბატონო. თუ ამას ქართული სახელმწიფო შესაბამისად მოეკიდება და ამას ეს ახლა პირდაპირ მეცნიერულ ნაშრომებიდან პირდაპირ აღიარება მას შესაბამისად არ მოყვება, რა თქმა უნდა, მას ჭირდება ამას ჭირდება პროპაგანდა, ამას ჭირდება იმიჯის ჩამოყალიბება და ამას ჭირდება სერიოზული მუშაობა კულტურის სამინისტროსი და განათლების სამინისტროსი. როგორი ფორმით მოხდება? მეცნიერებათა აკადემია. ეს როგორი ფორმით მოხდება, ეს დამოკიდებულია თავად სახელმწიფოს იმ პირებზე მუშაობით, რომელიც შესაძლებელი გახადა ხორბლის სამშობლოს ახლა აღიარება იუნესკო და ის ჩამოთვალეთ ჩვენ სხვაც. მე მინდოდა მეჩვენებინათ თქვენთვის ყოველ შემთხვევაში ერთი დამადასტურებელი მასალა მომეტანა. ეს არის მე-11 სურათს თუ ვაჩვენებთ. მე-11 ხო, აი ამ მე-11 სურათზე თუ ფართოდ ვაჩვენებთ, აი ლათინური და ბერძნულ წყაროებში წერია. სიტყვა სიტყვით. მე შემიძლია წავიკითხო ეს ციტატა. იგი წაიკითხე აუცილებლად. ოლკინიუმი, რომელსაც ადრე კოლხინიუმი, ანუ ულცინი ქალაქი მონტენეგროში დღეს ერქვა და კოლხების მიერ არის დაარსებული. ეს წერია პლინიუსში. ქალაქი ხორვატიაში, ხო, პოლა. მეორე იონის ზღვის სანაპიროზე არის ქალაქი ორიკუმი, ალბანეთში, დაარსებული კოლხების მიერ პლინიუსში. ახლა ზემოთ რომელიც წერია, ეს არის პოლა, ქალაქი ხორვატიაში. ეს არის არგონავტების მითთან დაკავშირებული და ასევე ის თუ ფერადში ნახავთ გვერდით, პოლასთან გვერდით აფსირტიდები ქვია კუნძულს. აფსირტიდები. აფსირტე არის მედიას ძმასთან დაკავშირებული ტერმინი. ეს ყველაფერი წერია. ჩვენ კი არ ვიკუნებთ ამას. ბერძნულ წყაროებში თუ კარგად შეხედავს მკითხველი ლათინური წყარო მოტანილია ბერძნული, ქართული თარგმანით აქვს სტრაბონიდანაა გადმოტანილი. ამის გარდა მე თქვენ წინა გადაცემაში მოგიტანეთ რომ ინდოეთის ნახევარკუნძულს ესე იგი ინდოეთის ნახევარკუნძულის კონცხს ერქვა პირველ, მეორე, მესამე საუკუნეებში, ასევე პლინის და სხვების ნაშრომებში. ეს ჩვენ ორიგინალში გვაქვს ყველაფერი წაკითხული და იმ მიმდებარე აუზსაც ერქვა ინდოეთის კოლხეთი. კონცხს ერქვა. დიახ, ინდოეთის კოლხეთის აუზი და იქიდან წერია განმარტავს ბერძნული წყარო რომ იქიდან ჩამოაქვს კოლხეთს ძვირადღირებული საქონელი, ეს სპილოძვალია თუ რაღაცა და ყიდიან ათენსა და რომში. ნუ ყოველ შემთხვევაში ეს მასალები გვაქვს. მე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. კართაგენი რა სახელმწიფო იყო? ეს ჩრდილოეთ აფრიკაში იყო. ნუ ყოველ შემთხვევაში ეს რომისა და იმის დაპირისპირება. კი ბატონო, მაგრამ ვინები იყვნენ კართაგენი? ეს ჩვენი წარმოშობის არ არიან. ნუ შეიძლება ვთქვათ ამათი წარმოშობა სემიტურენოვანი იყოს, თუმცა ეს საკამათოა დღეს მეცნიერებაში, იმიტომ რომ იქ წერილობით ძეგლები არ აქვს ამ მხრივ აღმოჩენილი არ არის და ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს რუკები წარმოდგენილი ადრე პერიოდში, რომ ადრეულ პერიოდში ქრისტეს შობამდე, ესე იგი მე-5-მე-7 საუკუნემდე ეს სივრცე შავი ზღვისპირეთი და კავკასია და ის რა ქვია ხმელთაშუა ზღვა განფენილი იყო პროტოქართველური მოდგმით და ეს ენობრივად აისახა ჩვენ მეცნიერებაში ამას ხედავთ ენაში ჩანს ენა როგორც აი გეოლოგიაში ფენები თუ გვაქვს ნანახი აი ენასაც აქვს ასეთი ფორმა რომ ის ინახავს ძველ სიტყვებს თქვი მაგალითად ტყავი როგორ შემოინახა ჰომეროსმა თავის ნაწარმოებში არა ბერძნული გამოიყენა არამედ ეს ტერმინი იმიტომ რომ ოქროსაწმისი ჩვენთან არის სრულად დაკავშირებული. ბატონო გია, რაღაცას ჩაგეკითხებით. ალბათ ბატონმა მალხაზმა კართაგენი იმიტომ ახსენა, რომ არსებითი არის მათ პირველი მარცვალი, კორ. ხო, მაგრამ ამის თქვა ჯერ არ შემიძლია. მე რამინდა კითხოთ, კარგად გამიგეთ რა. ჩემი ცხოვრების ერთ-ერთ მიზნად გადაიქცა, ახლა თქვენ წეღან რომ ბძანეთ რომ ჩანს ქართლი კრეტაზე, ხო? მანამდე ჩვენ თქვით რომ ჩანს კოლხეთი მტკვრის სათავეებში და კარდუს მთასთან და ასე შემდეგ.
შესაბამისად არის თუ არა სინონიმები კოლ და ქარ. ეს კი. გრ ეს არის. აი თქვენ რომ მაკრონები თქვი, იქ არსებული კრ არის თუ არა ეს იგივე ქრ? არ გვეთირო ბძანეთ ეს რგ. ჩემი აღმოჩენა არ არის ეს უკვე ქართულ მეცნიერებაში ივანე ხო, გავაგრძელებ ერთ რაღაცასაც და შესაბამისად ნახეთ, აი წეგან გეოლოგიური ფენები არსენე, აი ეს ახსენეთ ბატონ მალხას აუცილებლად ეცოდინებოდა გპ-ის მშვენება, პატიოსნება, ღირსება და აკადემიურობა იყო ბატონი ზურამ გელაძე. გახსოვთ, საოცარი ადამიანი, დიდი გეოლოგი, დიდი სამთუელი, ხო და საერთოდ გეოლოგები ძალიან წარმოიდგინეთ, რომ ალბათ მე ვმუშაობდი ადრეული ასაკიდან ახალგაზრდობიდან ვმუშაობდი საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში და ერთხელ შემობრძანდა ეს ადამიანი დიდ აუდიტორიაში და წამოდითო განახოთო წარღვნის კვალიო თრიალეთის ზეგანზეო. აი ეს საუბრებოდა ეს ახლა მაშინ უკვე ასაკოვანი პროფესორი იყო და მე ახალგაზრდა ვიყავი და რომ არავინ არ გამოთქვა ინიციატივა, ვერ ავთხოვე რომ წამოდით მე მაჩვენეთ, მაინტერესებს, კარგად გამიგეთ, რის თქმა მინდა და აი თქვენ რო ახსენეთ ბატონო გია ერთ რაღაცასაც ჩაგეკითხებით რა. აი არსებობდა პროტოქართული რომლის მე აი მოკრძალებით ფიქრობ რომ მეგრული, სვანური, ქართული და ლაზური იმ პროტოქართულის, მოდი დავარქვათ წინარე ქართული დიალექტებია და ერთ რაღაცა შეგეკითხებით რა. დიდი მეცნიერი, დიდი გენიოსი, თეიმურაზ ბატონიშვილი, მეფე ერეკლეს შვილიშვილი, პეტერბურგის, კოპენგაგენის და პარიზის უნივერსიტეტის აკადემიკოსი, ძალიან ღირსეული ადამიანი. წერს რომ ქართლოსი, ეგროსი, მცხეთოსი, ოძრხოსი იყვნენ ქართულ ენაზე მოუბარნი, აი იმ ენაზე მოუბარნი. ეთანხმებით ანუ თუ ბიბლიურად დავათარიღებთ, მომიტევეთ ამასაც ჩავამატებ. მე ვფიქრობ რომ დიდებული იქნებოდა მეცნიერებაში ბიბლიური დათარიღებანი. აი რკინა რო ვახსენეთ, მაგალითად ვთქვათ, რომ რკინის ხანაში რო არის გამოგონებული, აღმოჩენილი და გამოღებული მადნიდან. ეს იყო მოსეს ეპოქა. ემთხვევა დაახლოებით. აი მაგალითისათვის იგივე ვთქვათ, რომ აი აბრაამის ეპოქა, დავით მეფის ეპოქა და ასე შემდეგ და აი წეგან ჩვენი საუბრიდან გამომდინარე 45 საუკუნის წინ ცხოვრობდნენ ქართლოსი, ეგროსი. თქვენ როგორც ლინგვისტი ეს კითხვა მინდა დაგისვათ. იარსებებდა ეს ქართული ენა. ისე რომ მაგალითისათვის ისეთი მსგავსება იყოს, რომ წარმოსახვითად ჩვენ გავიგოთ მათი ენის. აი, მე გიპასუხებ, ერთად მეცნიერულად წიგნი არსებობს. დიახ. გამხრეზე მაჭავარიანის წიგნი სონატა სისტემა აბლაუდი ქართველურ ენებში. რომელთაც დადასტურებულია რომ ეს ერთი წარმოშობის ენაა ყველა. კიდე კარგი რომ თახვდებით რომ ერთი ოჯახის ენაა ყველა 4-ვე ქართული. ეს არის ეს ახლა კი არა უკვე გერმანიაში 1895 წელს შუხარდმა ტერმინი ქართველური შემოიტანა, იმიტომ რომ ის ერთი წარმოშობისა, ერთი დედა ყავს ენა, რომელიც მერე გეოგრაფიული მდებარეობით, პოლიტიკური და სხვადასხვა ერთთან დაკავშირებით კომუნიკაციის და ჩვენ ეს აღწერეთ მათემატიკურ მოდელში, ამის გამო კი არ იშლება ეს ხელოვნურად, არამედ კანონზომიერად. ახლა რადგანაც ვკითხეთ, მე გეტყვით აი ესეთ მაგალითს, რაც ლინგვისტიკაში ძალიან მარტივია. კაცი ქართული სიტყვა ყოველი ქართულში მეგრულში ოშესაბაბება. ამ ყოველი სისინა ც არის მეგრულში ჩ. ამიტომ კაცი მეგრულში კოჩი არის. ანუ კანონზომიერი შესატყვისი არის მეგრულსა და ქართულ შორის. ასევე სვანურში. ოღონდ სვანურში ცოტა ფართოდ უნდა ვიცოდეთ ეს ენათმეცნიერული ფორმულებია მაგათ გითხრათ. ესე იგი სვანურ ენა ხმოვანი სახელობით ნიშანი ასე რომ ვთქვათ მოკვეცა, რადგანაც მოკვეცა, ანუ შეკვეცა, ის უნდა აისახოს ფუძეში აზე აგახდა უმლაუდი, ხოლო სვანურში ეს ც შ გახდა, ანუ შიშინა, დასავლეთში შიშინა ბგერები, აღმოსავლეთში სისინა, ხოლო სვანურ ენას ასეთ რამე აღასიათებს შიგნით. როცა აუმლაუდი შემდეგ ესე იგი წინ კ დგას, ის ყველა ჭ-д იქცევა. ეს მარტოსი ერთ სიტყვაში არა, ყველა სიტყვაში ასე ხდება და ამიტომ ჭ-ში გვაქვს სვანურში ეს შესატყვისი სიტყვა, ანუ კაცი, კოჩი, ჭაში. მაგრამ სვანურში ეს სიტყვის მნიშვნელობა ცოტათი გადაინაცვლა და გახდა ქმარი.
და კაცი დღეს მარე არის სვანოში. მაგრამ ლინგვისტურ ფორმულაში ეს ასეა. მაგალითად ქართულად როცა წარმოვთქვათ ხათამი, რადგანაც თქვენ იცით, რომ მეგრუში არის ქოთობი. ანუ ეს სხვადასხვა სიტყვა კი არ არის იმ ენის, იმ ძირითადი ენის ეს ბუნებრივი გაშლა ხდება, ბუნებრივი. ანუ ეს როგორ ვთქვათ, იცით, ეს ღმერთის გარეშე არ ხდება. ეს თავისი კანონზომიერებები აქვს, ამას ფორმულები აქვს. ამ ფორმულებს მარტო ქართველები კი არ სწავლობდნენ. ლინგვისტურ ფორმულებს 1895 წლიდან გერმანიდან მერე პეტერბურგში და მთელი მსოფლიო მეცნიერება. ყოველ შემთხვევაში მე მინდა გავიხსენო აქ დე კასტელის სიტყვები. თქვენ ეს ძალიან მე მგონი შთამბეჭდავი იქნება ეს ქართველებისთვის. ქართველებმა ქვეყნიერება განანათლეს, ანტიკური ბერძნული სიბრძნე წარმოშვეს. აი ეს ახლა კასტელმა რატომ თქვა ჩვენ უთხოვეთ დაეწერა ეს ჩააწყო. ხო, აი ეგეთი რამე არ ხდება. ეთქობა ბიძინამ გადაუხადა ფული და დააწერა. ნუ ყოველ შემთხვევაში ძალიან სერიოზულად თუ მიუდგებით და ზომიერების ფარგლებში ჩვენ ამას ყველაფერს სოფლიოს ვაჩვენებთ და შესაბამისად ჯერჯერობით ქართულ მოსახლეობა უნდა დავაჯეროთ და ვაჩვენოთ ეს ყველაფერი. საერთოდ გენაცვალეთ, აი ეგ რო თქვით, აი ძალიან დიდი მადლობა. ჯერ ქართველებს გავაგებინოთ. სულ არის ეგეთი, ეს თარგმნეთ ინგლისურად, თარგმნეთ ფრანგულად, თარგმნეთ უამრავი რამე ქართველებმა ვერ გაითავისეს და არ მიიღეს. აი მომიტევეთ ამას რომ ვამბობთ, აი საბჭოთა ისტორიოგრაფიაში ისეთი მეთოდოლოგიები შედგა, რომ რაღაც აი მაგალითად ლოგიკას უგამორიცხეს, მე დაწუნებული იყოს საეკლესიო წყაროები, კარგად გამიგეთ. აი ესეთ სამწუხარო რაღაცას გეტყვით, მაგრამ ეს ფაქტია რა. მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძე იცავდა რა დისერტაციას, ეს არის 80-იანი წლები, დისერტაციის დაცვაზე ახსენა რა ერთ-ერთი ფრაზა და როცა საქართველოში იყვნენ შემოსულები მაცხოვრის მოციქულები, აი ესეთ ფრაზას ამბობს და ამ დროს დარბაზიდან ერთ-ერთი დიდი ისტორიკოსი კეცვიხრი მისი სულის წინაშე ღმერთმა აწყონოს დგება და საიდან მოიტანეურო საქართველოშიო მაცხოვრის მოციქულები იყვნენო. ეს ხო ზღაპარიაო, ეს ხო აბსურდიაო. აი ესეთი მიდგომა იყო 30 წლის წინ წარმოვიდგინეთ ბატონო მახას. მაგათთვის რო გვეთქვა ჩვენ რომ აბრაამი რომელიც ქალდეიდან გამოვიდა ქალდეველი იყო და არანაირი ებრაელი არ იყო ალბათ საგიჟეთში მოხდებოდა კეცვიხრი თქვენ გენაცვალეთ აი ნახეთ წეღან რო ვახსენე მე მრავალელოვანი ბიბლია ჩვენი ბიბლია არის განძი ჩვენი ბიბლია არის ორიგინალის ტოლფასი და შეიძლება უპირატესი ეს სხვათა შორის დიდ კონფერენციაზე მამა გიორგი ზვიადაძემ განუცხადა უამრავ უცხოელს წარმოიდგინეთ მე-14 თავში მასორეტულ ტექსტში წერია ებრაელი აბრაამი და მცხეთურ ხელნაწერში მისი რედაქტორი და მთარგმნელი და შემდგენელი საერთოდ არ წერია სიტყვა ებრაელი მხოლოდ აბრაამი წერია ნახეთ წმინდა გიორგი მთაწმინდელმა მიგვანიშნა რომ ეს ესაბამისა და უამრავი აი ქართული ნუსხები იმდენ ცოდნას იძლევა იმდენ ცოდნას საოცარია იგივე მაგალითისათვის ღმერთის მართმსაჯულებაზე კაენისა და აბელის შემთხვევაში ქართულში სხვანაირად წერია და ხვდები რა მოხდა იქ მასორეტულში სხვანაირად წერია და ასე შემდეგ იგივე აი სარას შემთხვევაში და ასე შემდეგ ეს წარღვნის თემა ნოესთან მიმართებაში მანამდენაც ხო მოხდა წარღვნა ანუ შუმერულ სამყაროშიც არის ეს გილგამეშის ასე ვთქვათ მითი ხო 100 სხვადასხვა მითი არსებობს რო წარღვნა იყო და გეოლოგებიც თანხდებიან უბრალოდ თარიღზე არის შესაბამისად მის ამბჯელობა არსებობენ რომლებიც ამბობენ დღეის უკან 10000 წელს დღეის უკან 12000 წელს დღეის უკან 15000 წელს დღეის უკან 8000 წელს და ასე შემდეგ და ის რო რამდენჯერმე იყო წარღვნა ამაზე გეოლოგები თანხდებიან და სეპტუაგინტათი მაგალითისათვის და ძალიან ახლოს არის მასთან ჩვენი მცხეთური ხელნაწერი წარღვნა იყო 54 საუკუნის წინ არც თუ ისე შორს კაცობრიობის ისტორიისათვის აი ბიბლიას რო გავყვეთ დიახ რა კვალი იკვეთება ჩვენი ქართული იქ ძალიან ცდება ის ადამიანი ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისათვის ძალიან ცდება ის ადამიანი რომელიც ფიქრობს რომ ბიბლია არის მხოლოდ ებრაელთა ისტორია რა თქმა უნდა გენაცვალეთ კეცვიხრი და შესაბამისად აი ეს მოვლენები როგორიც არის მაგალითისათვის ედემის ბაღი ამ ქვეყნიური 64
კიდობანის გაჩერების ადგილი ეს ხდებოდა სამხრეთ საქართველოში. ჩემი კვლევით მოკრძალებული ვარ, მომიტევეთ, მაგრამ ჩემი კვლევით ედემის ბაღი მდებარეობდა სასპერეთში და შესაბამისად კიდობანი გაჩერდა კარდუს მთაზე. წარმოიდგინეთ რა ახლობელია ჩვენთვის ეს მოვლენები და ხილულად ჩანს იქ ვინ იყვნენ, არა მარტო იქ, არამედ სხვადასხვა წყაროებში, ვინ მონაწილეობდა ბაბილონის გოდოლის მშენებლობაში და ვინ არ მონაწილეობდა. ამაზე სხვადასხვა ავტორები წერენ, სხვათა შორის ზოგი შეპარვით, ზოგი პირდაპირ და ასე შემდეგ და აი მაგალითისათვის არფაქსადის ოჯახი, არფაქსადი, სალა, ებერი, რაგავი, ფალეგი, ნაქორი, თარა, აბრაამი, ესენი არ არიან ებრაელები. ესენი არიან ქალდეველები და ესენი არიან ის ხალხი, რომელიც არ მონაწილეობდნენ, ანუ იესოს აღმათაობა, არ მონაწილეობდა ბაბილონის მშენებლობაში და ისინი ფუძეერში, ფუძე ქვეყანაში, ფუძე ენაში რჩებიან აბრაამამდე. და აი აბრაამი მოივლის რა უკვე ეგვიპტეს და მისი შვილიშვილი შესაბამისად გახდება რა ისრაელი, აი მაშინ ყალიბდება ებრაელი ერი. და მე წეღან ვახსენე არა ჩემი აზრი, არამედ წმინდა კირიონ მეორეს აზრი და ჩვენი უწმინდესის აზრი, რომ ქალდია ქართლია. შესაბამისად ესენი ქართულ სამყაროში ცხოვრობდნენ და ერთსაც დავამატებდი დიდი ბოდიშით. როგორ შეიძლება ჩემი ესეთი ხანგრძლივი საუბარი, როცა აკადემიკოსის ჩვენს მაგიდასთან და ბატონ მაგიან უყრიანია, რომ ისაუბროს და თქვენც უნდა ისაუბროთ. იმას გადავამატებდი, რომ კარგად გამიგეთ, ისე არის უკვე ჩამოყალიბებული აზრი, აი რაულინსონმა თქვა, აი ფრიდრიხ დელიში თქვა, აი კელვინმა თქვა, აი სერ მალოვანმა და მისმა ცოლმა აგატა კრისტიმ თქვა და ყველა გამჯდარი აქვს თავში, რომ აბრაამი არის სადაც ნასირია და სადაც ბასრა, ანუ სამხრეთ შუამდინარეთიდან. იგი სინამდვილეში არის ედესას ადგილას იყო ური. წარმოგიდგენიათ და ეს ზემო შუამდინარეთი იმდენად ქართული სამყაროა, აი დასაბამიდან, რომ შესაბამისად შეიძლება ვთქვათ, რომ ქართულ სამყაროში ცხოვრობდა აბრაამი და ზუსტად სემის ქვეყანა და იაფეტის ქვეყანა ერთმანეთს ზუსტად მანდ ემიჯნება, წარმოგიდგენიათ და ვახტანგ გორგასალი მიდის რა 8 წლიან ლაშქრობაში, აი მანდ მე-5 საუკუნეში მანდ ტოვებს თავის დედას და დას. ანუ ჯერ კიდე ქართული სამყაროა, წარმოგიდგენიათ. იმიტომ რომ ქართული სამყაროა, საიდანაც წამოვიდნენ ასურელი მამები, სადაც მეფე ავგაროზი ცხოვრობდა. სტრაბონი ბატონო მალხას ამბობს, რომ მანდ იყო იბერია. წარმოგიდგენიათ და მე იქ კარგად გამიგეთ კომენტატორები არა სტრაბონი ცდება, პროკოფი კესარიელი ცდება, პლინიუსი ცდება, ეს ისე ხშირად ხდება, სათავისოთ რომ მოარგონ კარგად გამიგეთ და ჩვენი სამხრეთი ქვეყანა რო გაიზარდოს და ჩვენი ქვეყანა რო დაპატარავდეს. ჩემი ცხოვრების ფრონტი გახდა ის, რომ აი ესე ეგრეთ წოდებული პტოლომეუსის რუკა რო არის. სინამდვილეში ეს პტოლომეუს არ დაუხატავს და ახადახატეს გაცილებით გვიან, კოლხეთს ხატავენ დღევანდელი ლიხის იქით და ფოთისაკეთ, იბერიას ხატავენ აი ამ ჩარჩოში, ლარსის ქვემოთ, თრიალეთის ზემოთ, ლიხის აქეთ და ცივგომბორის აქეთ. წარმოგიდგენიათ, როგორი დაკნინებულია. ამ დროს იბერია და იბერიელნი ეს იყო გრანდიოზული ერი. ეს რო გრანდიოზული ერი არ ყოფილიყო, ვერ მოვაღწევდით. გრანდიოზული ერი არ ყოფილიყო, ესპანეთში იბერია არ იქნებოდა და სამხრეთ ამერიკაში იბერია არ იქნებოდა, ხო? გაგახაროთ ღმერთმა და სიბერიაც მაღალი ალბათობით აქედან არის წამოსული და შესაბამისად ქართული კვალი მთელი ზემო შუამდინარეთია. ჯუანშერს დასცინიან, აი მომიტევეთ ამას გავიტყვი, ჯუანშერს დასცინიან ან უდიდეს ისტორიკოს და დიდ ქართველს, რომელიც თავის წიგნში წერს, რომ სპარსეთის შახი ეუბნება ვახტანგ გორგასალს, რომ აი ზემო შუამდინარეთი შენი ქვეყანაა და შამი და ქვემო შუამდინარეთი ჩემი ქვეყანაა. ანუ ქართული ქვეყანა იყო მე-4 საუკუნემდე, მე-5 საუკუნემდე ეს გრანდიოზული ვრცელი ქვეყანა და ქართული სამყარო. მეგალითური ნაგებობები, რომლებიც საქართველოშია შემორჩენილი, არადასტურებს ბევრ ამას. ჩვენი ბედიც ეგ ყოფილა ბატონო მალხაზ, რომ სოფლიო მიწის თოუნჰენჯი და სოფლიო მიწის პირამიდა
სამიდელი კარგად გამიგეთ აბულის 120 ჩვენ ფილმი გავაკეთეთ აბულის 120 ბატონო ბალხას წარმოიდგინეთ იყო მელექ სედბეგი ეხლა ძალიან დიდი ავტორი და მეცნიერია და მკვლევარია ბატონი გოდერძი ნარიმანაშვილი 120 ძეგლი ბატონი გოდერძი თრიალეთის ზეგანზე ჯავახეთის მთებში, აჭარის მთებში, არსიანის ქედზე და ზემო ლაზიკის მთებში 120 ციხე-სიმაგრე ავაშენეთ. აი ამ ხალხმა, აი ამ ხელებით, ქართველებმა, კოლხებმა, ქართლელებმა, ეგრისელებმა, იბერებმა, მეგრელებმა, ქართლელებმა და ასე შემდეგ, ლაზებმა, ჭანებმა, სვანებმა, აი ამ საოცარმა ადამიანებმა. ბატონო გიორგი თქვენ ხო არ გააგზავნეთ? დავამატებდი რომ ტერმინი იბერზე მე ვიკვლიე ძალიან დიდი ხნის ტერმინია. აღმოჩნდა რომ შუმერულ ტექსტებში ხდება. თავად მე შუმერული ენის კურსი მაქვს დამთავრებული, როგორც საქართველოში ასევე უცხოეთში. ანუ ეს ენა ვიცი ფაქტობრივად და ორიგინალი ამ თიხის პირპიტების 500.000-მდე ორიგინალის ფოტომასალა თავად მე მაქვს შექმნილი და წაკითხული. ხო, გაანალიზებული, რაც ძირითადად რაც აქედან 84% ეკონომიკური ტექსტებია და დანარჩენი 16% აი ესე იგი ჰუმანიტარული, ანუ ფილოლოგიური დანიშნულების ტექსტებია და ეკონომიკური ძალიან ბევრია. იქ ხდება იბერი მე არ ვიცი ახლა რამდენად გაიგებს ქართული საზოგადოება, ანუ ურუქი ქალაქიდან როცა გამოდის აბრამი, ისინი გადალახავენ მდინარე ეფრატს და აი სადაც გადალახავენ, იმ მიწას ქვია იბერი. კი ბატონო. და ეშლებათ ყოველ შემთხვევაში როცა ვკითხულობთ, იქ ებრაულ ტექსტებში მარტო წერია უბრ იქოვანი არ წერია. იბერი არ წერია. ამაშია საქმე რომ ნუ ყოველ შემთხვევაში ეს სიტყვა მე სემიტურ ენაში გახდა როგორც მდინარის საზღვრის გადამლახავს ნიშნავს და ეს ძველ აღთქმაში ასეა განმარტებული. ყოველ შემთხვევაში ეს მე რომელიც ნახე ის თიხის პირპიტა ეს წერია ნამდვილად. მაგრამ ეს აბრამის ამბავი არ აღწერი, უბრალოდ ეს არის ესე იგი ეფრატის გარეთა ნაწილი, ესე იგი ქალაქი რომელიც მდებარეობს ურუქის ცენტრში ტაძარია ცის ღმერთისა და მის მიმდებარე ცხოვრობენ მისი ქურუმები და ასე შემდეგ, მე ხალხი ჩვეულებრივი და ეს სივრცე ხომ მთავრდება მე მდინარეა და მდინარის გაღმა აი ეს ტერიტორია. ედენი, რადგანაც ედებზე იყო საუბარი, ეს ტერმინიც ხდება შუმერულ ტექსტებში, ეს არის ზემო მიწა. ეს არის ზუსტად ის ადგილი, რაც დაასახელა ავტორმა, ამ მეცნიერმა. ზუსტად ეს ჩვენ ვიცით მეცნიერული კვლევებით, ედენი ზენა სოფელს ნიშნავს, ზენარის სოფელი ქართულად რომ ვთქვათ. აი მაგალითად ეს ტრადიცია ზენარის სოფელი რომ არის ზენარი მიწა, შემდეგში ასურულ ტექსტებშიც გაგრძელდა და აი შავ ზღვას ზოგიერთი ავტორი კვლევრის მიხედვით ზემო ზღვა ქვია. ნუ გიორგი მელიქიშვილის ნაშრომებში შეგვიძლია ნახოთ. ყოველ შემთხვევაში შუმერისთვის შუმერს პირობითად ეძახიან ასე, მაგრამ მას ერქვა ქიენგირი. ეს არის ღმერთი ენგურის ქვეყანა. ენგური ღმერთი იყო წყლისა და მტკნარი წყლისა და მიაწერს ბევრი სხვადასხვა ნაშრომების ენკი და ესენი ყველა ადამიანის შექმნელი ღმერთია. ენკი კი ბატონო, ენკიდუ არის გილგამეშის მეგობარი მის გადასარჩენად. ნუ ყოველ შემთხვევაში ქიენგირი ითარგმნება ყოველი მარცვალი იმაში შუმერულად სიტყვის მნიშვნელობაც აქვს კი მიწა, ენ უფალია და გირი კეთილშობილი. კეთილშობილი უფლის მიწა. და თავად ენას ემეგირი ქვია. ეს ვიცით ახლა ჩვენ ნაშრომებში ახლა ყოველ შემთხვევაში შუმერუ არის სემიტურ ენაზე, რომელიც ქართულად ჩვენ გვაქვს შინყარი ბიბლიაში. ანუ მესოპოტამოს, ანუ შუა მდინარეთი. აი ეს არის შუმერუ. თავად ისინი თავიანთ სახელს რაც ეძახოდნენ, აი ეს ძალიან ახლოს არის. არ ვიცოდი სხვა. ენგური ღვთაება რომ უკავშირდება, ახალი არ არის ეს კვლევებში, მიხაკო წერეთეს ეს და ბევრჯერ აქვს დაწერილი ევროპაში, ეს არის უშუალოდ ენგურთან დაკავშირებული. აი აქედან ჩადიოდნენ ის საზოგადოება, ნუ ყოველ შემთხვევაში მე გავბედავ ახლა პირველ რიგში რომ აქედან ჩასულმა საზოგადოებამ ნაწილმა შეიტანა
სოფლის მეურნეობა, მაგალითად, ხორბლის კულტურა, ქერის კულტურა. იქ სელექცია, ანუ უпростоრო სარიგაციო სისტემა გაკეთდა კარგად და ბევრი ხორბლისა და ქერის მოსავალი მიიღეს და ამით გახდა ის ქვეყანა მდიდარი. თორემ სხვა რამე არაფერი არ ქონდა. სხვათა შორის ლუდის გამოხდის ტექნოლოგია იქ არის. და აქ არის. ხევსურეთშია შენარჩუნებული მაგ ტექსტები მაქვს ტექნოლოგია. მე თვითონ მაგ გამოხდილი ხევსურულ შუმერული ტრადიცია ერთ-ერთშია ზუსტად გამოხდილი გვაქვს ჩვენ. ეს ტექსტებიც მაქვს გამოქვეყნებული ნაწილი, როგორ უნდა დამუშავდეს მიწა, ხორბალი როგორ უნდა ან ქერი დაითესოს და ასევე ლუდი როგორ უნდა გაკეთდეს ეს წერია ამ თიხის პირდებს. ხო და ენგურიდან, ანუ ამ კავკასიიდან ჩადის ადამიანები, რომელთაც და ამის დამამტკიცებელი ლინგვისტურიც გვაქვს. 200-მდე სიტყვა დაახლოებით ჩვენ თანხმედრაში გვაქვს შუმერულ ტექსტებში. დოქი ესე იგი ღვინოს სახელი, დაუშვათ ყურძის სახელი, კიდევ სხვა რაღაცები ეს თანხმედრაშია. ეხლა საზოგადოება იტყვის, რომ თანხმედრა არ არის ლინგვისტურად ეს შემთხვევითობა. ეს არის ლინგვისტური კანონზომიერება. ლინგვისტური კანონზომიერება. იტალიაში რო ქართულ სახელს წააწყდები, ხო, სადაც პელაზგები და ეტრუსკები ცხოვრობდნენ, ან საბერძნეთში რო წააწყდები ქართულ ეტიმოლოგიაზე შემთხვევითი როგორ არის? მე ამას გეუბნებით, რაც ლინგვისტურად კიცდება. ლინგვისტიკას აქვს თავისი ფორმულები, კანონები, იმ კანონების მიხედვით არის ეს 200-მდე სიტყვა და ეს გამოქვეყნებულია ნაწილი და ბევრმა ქართველმა მეცნიერმა, ასევე ჰაინც ფრიდრიხმა, ევროპელმა მეცნიერმა, ქართველოლოგმა შესაბამისად გამოახმენა შუმერული და ქართველური მიმართებები. მაგრამ ჩვენ არა, მე სიტყვები გამოვაქვეყნე, ჩემ გვერდზე დავდე, გაოგნებული ვიყავი. ფაქტობრივად ქართულად ეხლა რაც ქართულია, იგივე იყო შუმერული. ის თქვენის რომელიც გამოაქვეყნეთ, ის აღებულია ბიბჩუანისა და კაპიანის. მაგრამ მე აგეუბნებით უფრო მეც, რომელიც სოფლიო მეცნიერებაში აღიარებულია, ახლა ამ სიტყვებს მეტი მუშაობა ჭირდება და ეს ჩვენ არ ვიცით. სეისი იყო ესეთი დიდი მეცნიერი, სემიტოლოგი, მასაც აქვს ბევრი ჩამონათვალი. უბრალოდ ეხლა მე მინდა დაუბრუნდე იმ ამბავს, რომ ქრისტიანობაში ჩვენ ძალიან დიდი როლი გვაქვს. ყოველ შემთხვევაში მე ისევ დაუბრუნდები, რომ პალმოსი, ფილოლოგუსი ერთადერთი ქართველია, რომელიც ახალ აღთქმაშია ნახსენები რომაელთა 16-15-ში წმინდა პავლე მოიხსენიებს, ანუ მარკიონ ფაზისელის მამას ქრისტეს 70 მოწაფეთაგანი ერთ-ერთია, რომელიც ხელდასმა მიიღო. ეს წერია წიგნებში, რუსულ წიგნებში, ბერძნულ წიგნებში, ლათინურ წიგნებში პირველწოდებული ანდრია პირველწოდების წმინდა ანდრია პირველწოდების ხელდასმითა, ესე იგი ფილოლოგუსი, ანუ პალმოსი, ანუ მარკიონ ფაზისელის მამა. ის მე როგორც ვთქვით, სინოპის ეპისკოპოსი გახდა და ეს ნახსენებია რომაელთა 16-15-ში, 16 თავის მე-15 სტრიქონში, სადაც წმინდა პავლე მოიხსენიებს, ამბობს მომიკითხეთ დიდი სიყვარულით ფილოლოგუსი და ნუ არ ვიცი ხა ყოველ შემთხვევაში მეუფე ანანია ჯაფარიძეს როლი ამ საქმეში ძალიან დიდია და ასევე ქართული ეკლესიის ძალიან დიდი მკვლევრები გვყავს ჩვენ ეს გვაქვს რამდენჯერმე გაჟღერებული რომ მეუფე ანანია ჯაფარიძე პირველად შეიტანა მარკიონ ფაზისელი ქართული ეკლესიის ისტორიაში და აქედან უნდა დაიწყოს ქართული ეკლესიის ისტორია, ყოველ შემთხვევაში პალმოსიდან, ანუ ფაქტობრივად ჩვენ არაოფიციალურად ქრისტიანული ეკლესია გვაქვს. აქვე არის დასახელებული, მეუფე ანანია ჯაფარიძემდე ძმები კართაის კარბელაშვილები, კიდევ პლატონ იოსელიანი და სხვაები ყველა ბევრი ბერძნული წყაროების და ლათინურის მიხედვით რუსულ წერილობით ძეგლებშიც კიდევ ბევრჯერ არის დაწერილი, ისე არ გამომივიდეს რომ მარტო ერთი მხრივ არის. იქ არის და ესეთი რამე მნიშვნელოვანი რომ აი ამ ღირებულებაზე ვდგავართ ჩვენ, ამ ფასეულებაზე და ამ ფასეულობას ჩვენ თუ ამ ღირებულებას ჩვენ თუ გავუფრთხილდები და შესაბამისად მე ახლა თამდაბლობით მინდა ვთქვა რომ შესაბამისად სახელმწიფო მას გაიაზრებდეს ამ როლს და არა ისე რომ ყველაფერი ჩვენ როგორ ვართ ეს უნდა გავითავისოთ და უნდა გადავხარშოთ ეს ყველაფერი და ჩვენ ამ ღირებულებებზე თუ დავდგებით ჩვენი მისია რასაც ზუსტად გამსახურდი ამბობდა ეს მისია გამომზეურდება და ახლაცაც ჩანს ჩვენს
ყოფი ცხოვრებაში ეს ყველაფერი. ამიტომ მინდა გავიხსენო ერთი რამ. კლიმენტ პირველი იყო რომის იმპერატორმა გადმოასახლა ეს გახდათ რომის პაპი. გადმოასახლა რომის პაპი ეს დაახლოებით ახალი წელთაღრიცხვით 85 წელს, ან 90 წლებში დაახლოებით. თუ ახლა არ მეშლება თარიღი. გადმოასახლა ორი რედაქცია არსებობს. ერთი რედაქციით საქართველოს ტერიტორიაზე და ესე იგი იცნობდა მარკიონის მამა პალმოსი და მათ აღაშენეს 70 ეკლესია შავიზღვისპირეთში. ეს ცნობილია ძმები კარბელაშვილების ნაშრომში იხსენიებს გურია და სამეგრო. ახლა გურია და სამეგრო ამ ტერმინით მაშინ არ იყო, ну ყოველ შემთხვევაში შავიზღვისპირეთში 70 ეკლესია. ეს ხო პატარა არ არის. პირველ საუკუნეში. სიამაყე. მე გეტყვით კიდევ რომ მარკიონ ფაზისელის დიდ როლს. და ამით მე არ გადავღლი ქართველებს. მარკიონ ფაზისელი, რომელიც იყო ფაზისის აკადემიის დამფუძნებელი, ჩვენი კვლევების თანახმად უკვე გამოკვლეულია. 144 წლის 15 ივლისს დაახლოებით წერილობით ძეგლების დათვლის შედეგად გამოდის ჩვენი ათვლით. ეს არის მისი ესე იგი რომის პაპობაზე პრეტენდენტობა. მან გადაცხადა რამდენიმე წინადადება და ამის გამო ის იქნა პირველივე ამ კრებაზე ერეტიკოსად გამოცხადებოდა და ამიტომ ჩვენ არ ვიცით. ნუ ახლა იმ ერეტიკოსობას ებრაელებთან დაკავშირებით ახლა მე არ მინდა ამაზე თეოლოგიურ საკითხებს შევიჭრა, ეს ჩემი თემა არ არის, მე ისტორიას ყვები უბრალოდ ქართველებმა იცოდნენ. ახლა მარკიონ ფაზისელის როლი მინდა წარმოვაჩინო. მარკიონ ფაზისელი ერთადერთი კაცია, მიუხედავად მისი განსხვავებული შეხედულებისა, იმიტომ რომ ძიების პროცესში იყო მეორე საუკუნის პირველ საუკუნის დასაწყისში და მეორე საუკუნის პირველ საუკუნის დასასრულს და მეორე საუკუნის დასაწყისში უკვე ჯერ არ არის ქრისტიანობა როგორც სისტემატიზირებული, როგორც 325 წელს იწყება ეს ნიკიის პირველ კრებაზე. იქამდე ძიების პროცესშია ეს კაცი მარკიონ ფაზისელს აქვს დამთავრებული პლატონის აკადემია. ყოველ შემთხვევაში ქრისტიანობის ერთ-ერთი მესაძირკვლია, მაგრამ საოცარ რამ აღმოჩნდა. ორი ბიბლია ვიპოვეთ ჩვენ მე-10 საუკუნის ან მე-11 საუკუნის. ეს არის ბერძნულად და ლათინურად შესრულებული, ერთი ინახება ბელგიაში და მეორე ინახება ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჩვენ მოვიწიეთ ეს გვაქვს ფოტოები შესაბამისად Facebook-ზე ყოველთვის ვავრცელებთ, ეს არ არის პრობლემა. რამდენიმე ფოტო დავდებით. ფული გვაქვს გადახდილი, რა თქმა უნდა, ვინც ჩვენ გვიშვებდა დამფინანსებელი, ფულს ვიხდიდით ყოველ პროცესში მინიმუმ $200 ან $500 კი გვაქვს გადახდილი ზოგჯერ. აი ამ რომ მიხვიდეთ ექსპონატთან, რომ ფოტო გადაიღოთ. ისიც თქვენ უფლება არ აქვს, თქვენ გადაიღოთ იმას თუ დათხოვოთ და ის გადაგიღებს, მაგრამ ფულს იხდი, მაგრამ შენ წინაშე ხდება ეს ყველაფერი. არქივში შეგიშვას. ხო და ეს ძება პროცესი ახლა ამის პროცესის არ მინდა, უბრალოდ მე ვთქვა რომ მინიატურა ორი მარკიონ ფაზისელი ფეხზე დგას და მაგიდასთან დაბრძანებულია იოანე მოციქული და იოანე მოციქული ხელში აძლევს წიგს. ეს ტრადიცია იმდენად არის ევროპაში გაძლიერებული, ყველა იოანეს სახარების სხვადასხვა ვარიანტებში ან წიგნებში ეს მინიატურა მე გადატანილია. ანუ პირველი ქართველი საერთოდ მსოფლიო მასშტაბით ქართველი ქრისტიანი მეცნიერი, რომელმაც რედაქტირება მოახდინა ახალი აღთქმისა. მან შემოიტანა ტერმინი ტესტამენტუმ, აღთქმა ანდერძია, მას უკავშირდება ეს ყველაფერი და მას უკავშირდება ის, რომ ჩვენ რომ ახალი აღთქმის დალაგება გვაქვს პარადიგმა ასეთი ფორმით, ესე იგი სახარებები და მე მოციქულთა წიგნები, მისი დამსახურება ეს. Bravo, ბატონო გია, მე სიმართლე გითხრა, თქვენ რო გისმენთ, გაუგნებული ვარ ხოლმე და არ ვიცი ჩვენ ტელემაყურებლები რას ფიქრობენ ამ დროს, გონიათ რომ ზღაპრებს ყვებით თუ სინამდვილე გონიათ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი უნდა გახდეს ქართველი ერის საკუთრება და ქართველმა ერმა და ქართულმა სახელმწიფომ უნდა აიღოს თავის თავზე ამ დიდი პროგრამის შექმნაში, რომ მიიღოს მონაწილეობა რაც მეცნიერებათა აკადემიაში სამუშაო ჯგუფი შეიქმნა ამასთან დაკავშირებით, როგორც ბატონ როინ მეტრეველია, ბატონ ვალერი ასათიანი, ეს ინიციატივა ეკუთვნის ბატონ ბაკურ კიღურაძეს და ჩვენი გადაცემები ამის ასე ვთქვათ, ამ პროგრამის შემუშავებას უწყობს ხელს კიდევ უფრო მეტად და
ჩვენ შევეცდებით, რომ მრავალჯერ შემოგთავაზოთ მსგავსი ტიპის გადაცემები, ის გადაცემები, რომელი გადაცემებიც ამ ყველაფერს ხელს შეუწყობს. გუგზარ ბატონო, თქვენის მხრიდან, როგორც ქართული საქართველოს ეკლესიის ისტორიის მკვლევარი და ბიბლიური გეოგრაფიის მკვლევარი, კიდევ რას დაამატებდით აი ამ სურათის თვალნათლივ ჩამოყალიბებას? მე უკვე ვახსენე, რომ ჩემი მთავარი ფრონტია, რომ ისტორიული გეოგრაფია საქართველოსი გაიზარდოს. ეს არის უმნიშვნელოვანესი, მე უკვე აღნიშნე რა არის, ვინ არის მიზეზი მისი დამცრობისა და პატარავებისა. მე ძალიან მიყვარს ჩვენი მეზობელიერი, მაგრამ ყველაფერი აქვს გაკეთებული იმისთვის, რომ გაზრდილიყო ველიკაია არმენია და დაპატარავებული იყო ქართული ქვეყანა, ქართველი ერი, ქართველი ხალხი, დამცრობილიყო და ასე შემდეგ. ჩვენი მიზანი არის ის, რომ პატკარავები დღესაც ფუნქციონირებენ? ცხადია, ძალიან დიდი ბრძოლებია ბატონო ჩემო. მე სასწაულ რაღაცას გეტყვით, ეს შეიძლება თქვენ არ გაგიგიათ, მაგრამ შემიძლია ციტატები მოგიტანოთ, რომ აი ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიას, რომ ბრძანა 40 საუკუნოვანი სახელმწიფოებრიობა. ცხადია ის მაგალითად ტიგლათ-ფილასერი რო წამოვიდა 31-32 საუკუნის წინ და აქ რო 26 მეფე გაერთიანდა, მათ აერთიანებდათ ერთი კულტურა, ერთი ენა, ერთი წინაპარი, ერთი ინტერესი, ერთი ენა, აი ყველაფერი უამრავი საერთო ექნებოდათ ამ ხალხებს და წარმოიდგინეთ, რომ ეხლა ჯერ ხო გამარჯვებულია აზრი, რომ აი პირველი ერთიანი ქართული სახელმწიფო ბაგრატის დროს შედგა და დამცრობილია ფარნავაზ ქუჯის ძმობა, გრანდიოზული საქართველო. და ეხლა წარმოიდგინეთ, აი კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიას, რომ 40 საუკუნე ბრძანა ქართული სახელმწიფოებრიობის და დიდი ფასეულობაა ესა და ეხლა გაიჟღერა და თქვენ ყურამდეც მოვიდოდა. თითქოს და მე-19 საუკუნეში ჩამოყალიბდა ჩვენი ერი. ვინაღა? არა, უფრო მეც გეტყვი, სააკაშვილმა ჩამოაყალიბა. მე ხო ანომალია, მაგრამ აი ის ფაქტი მე-19 საუკუნეში თითქოს შედგა ეს ერი. თითქოს აი ამ სახით, აი ამ ენით, აი ამ კულტურით და აი ამან გაგვაერთიანა. წარმოგიდგენიათ და ესეც ჩვენ რო უკან ვეკაჩებით ამ თარიღს, ისინი აქეთ ეკაჩებიან და აი როგორი საბრძოლოა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ და ბატონ გიას, აი ფლაგმანები რო გახდით აი ამ მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო გია, დასასრულისკენ უნდა წავიდეთ და რეზიუმეს რას გაუკეთებთ ამ მიმართულებით? აი, რადგანაც პოლიტიკოსები ახსენეთ, მე მინდა გავიხსენო მარგარეტ ტეტჩერი, პოლიტიკოსი, რომელიც რას ამბობს ჩვენთან დაკავშირებით. ცნობილია ეს სიტყვა 1987 წლის 1 აპრილს თბილისში წარმოთქვა გაერთიანებულ სამეფოს პრემიერ-მინისტრმა მარგარეტ ტეტჩერმა ოფიციალურ სიტყვაში. ჩვენ გვაქვს ეს ინგლისური ტექსტი და ქართული თარგმანიც დავიკითხავ ახლა. თქვენ ქართველები, რა თქმა უნდა, უძველესი ერი ხართ, რომლის კულტურა მთელ მსოფლიოშია ცნობილი. მომახსენს, რომ თქვენთან მე-4 საუკუნეში მოქმედებდა სახელგანთქმული ფაზისის რიტორიკული სკოლა, რომელშიც ბევრი ბერძენი სწავლობდა. მას შესაძლოა ის ერი, რომელიც ბერძნებზე უკეთ დახელოვნებული იყო ჭერმეტყველებაში, მართლაც განსაკუთრებული უნდა იყოს. მეც რა უნდა, მეტი რა უნდა ვთქვა მე. ბრავო. ხო, მაგრამ მარგარეტ ტეტჩერი დიდი პოლიტიკოსი იყო და კარგად ცოდნია ისტორია. მაგრამ ძაბურმა დღეს ლიდერებმა, პოლიტიკურმა ლიდერებმა არიციან. ჩვენებმაც არიციან და სამწუხარო პრობლემა ის არის, რომ თუმცა მე ძალიან გამიხარდა, რომ ირაკლი კობახიძემ ღვთისმშობელის შემწეობა და წილხვტომობა ახსენა. ეს ხაზგასასმელია ეხლა ხელისუფლებაში, რომ ყავს ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ ღვთისმშობლის წილხვტომია საქართველო, ხო? და 6 მოციქულმა იქადაგა საქართველოში და მოციქულთა სწორე ნინო. მაგრამ ესეც დამალულია, ხო? 6 მოციქული არც იცის საზოგადოება, 6 მოციქული იყო მოკადაგე საქართველოში. ჩვენ გვაქვს სამშაბათობით გადაცემა სამწუხაროდ თვალე ვერ გვექნება მერაბონიანთან ერთად სულიერებაზე და ფსიქოლოგიაზე ვსაუბრობ, სადაც ხშირად ვეხებით ხოლმე ამ საკითხს და დიდი ფასეულობა და ეს უნდა იყოს ჩვენი იარაღი, ეს უნდა იყოს ჩვენი სტრატეგია, ეს უნდა იყოს ჩვენი იდეოლოგია, რომელიც დღეს სამწუხაროდ დაკნინებულია. ხო, დაკნინებულია ახლა სკოლაში, როცა სექსუალურ გაკვეთილებს უტარებენ იმის მაგივრად, რომ ქართული ისტორია ასწავლონ, ქართული ცივილიზაცია ასწავლონ, საიდან მოდის, რომ ეს შუმერები როგორ ქვია, შუმერულად? კიენგირი,
და ენგური და ეს ყველაფერი რაც ჩვენ ვისაუბრეთ, ეს სკოლაში უნდა ისწავლებოდეს, რომ ადამიანი იზრდებოდეს სრული, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიურად მდგრად მოქალაქედ იზრდებოდეს, რომელსაც ექნება საკუთარი ერის სიყვარულის და სიამაყის შეგრძნება. გენაცვალება. აბა სხვანაირად თან ობიექტურად ჩვენ ხო არ ვიგონებთ რაღაცას, ჩვენ ხო რაღაც ღაპრებს არ ყვებით. აქ ცოტა მოგიჟო ელემენტია, რატომღაც თავის თავს მამაო შვიდს ეძახის, ხანი გინება, ხანი ფურთხება, ხანი წყევლება, არ ვიცი მამაო როგორ არის ეს კაცი, მაგრამ იძახის რომ აი ეს ბოდვითი იდეები გაქვს თუ ატეხილიო, მაგრამ ნუ ეხლა ეს მის სინდესზე და ნამუსზე იყოს. წეგან არ ვახსენეთ ბრძოლები, წეგან არ ვახსენებ ბრძოლები და ამ დროს ჩვენ ფუძეერის ხალხი ვართ, ფუძეენის ხალხი ვართ და დასაბამისეული ხალხი ვართ. დიდი წყალობა ღვთისა და მფარველობა. ეს ყველაფერი დაწერილია ძველ წერილობით ძეგლებში და ასევე მეცნიერულ კვლევები არსებობს. დანარჩენ ხლა ვის რა უნდა თქვას ეს თავიანთი ცისქვილმა ვქواس. ეს უკვე გამოკვლეულია და აღიარებულია. ჩვენი მიზანი უნდა იყოს თუ არა ბატონო გია, რომ ეს ყველაფერი ავიდეს სახელმწიფო იდეოლოგიის რანგში. ეს ყველაფერი უნდა ისწავლებოდეს სკოლაში. ეს უნდა იყოს განათლების ერთ-ერთი ქვაკუთხედი და ეს უნდა იყოს მეცნიერული კვლევების უმთავრესი მიმართულება. ესე უნდა იყოს თუ არა? პირველ რიგში ფაზის აკადემია და საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემია ერთად უნდა იმუშაოს ამ თემებზე, იმიტომ რომ ჩვენ შვილობური ორგანიზაცია ვართ საქართველოს ეროვნული აკადემიის, იმიტომ რომ ილია ვეგუასა და გიორგი ჩიტაიას მიერ დაარსებულია, ამ მხრივ უნდა ვიფიქროთ, რომ რაღაც თანხმედრა იყოს და ეს შეთანხმება ამ კვლევების რაღაც ფორმით გამოტანა და უნდა გადავცეთ მე მომზადებული ფორმით მეცნიერებისა და განათლების სამინისტროს და შემდეგ უკვე სახელმწიფომ უნდა მიიღოს. აი ეს გზა მგონია მე ამაში ასე უნდა გახორციელდეს. თუ ჩვენ ყველა ცალ-ცალკე ვიმუშავებთ და არ გავერთიანდებით ერთი საერთო ღირებულების ქვეშ, მაშინ ჩვენ როგორც შაჰაბაზი ამბობდა, სათითაოდ ყველა ქართველს ცალ-ცალკე მოერევიან. დი ბატონო, რას თქვი ბატონო მუგზარ? და უნდა დავასრულოთ ჩვენი მე გადაცემა. ვიტყვი ისევ იმ ფრაზას, რომ არაფერია დაკარგული, მიუხედავად ესეთი ბრძოლებისა, არსებობს შესაბამისად უამრავი მასალა, უამრავი საძირკველი, რაზედაც შეიძლება ქართველი ერი გამრავლდეს, განათლდეს და ჩვენ გავხდებით უძლეველი და მარადიული ერი და მარადიული ხალხი. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ გქონდა ინტერაქტივი მიიღებს თუ არა მთავრობა ეროვნული განვითარების პროგრამას ქართულ ცივილიზაციაზე დაფუძნებულს და აქედან 1109 ადამიანმა მიიღო მონაწილეობა ამ კვლევაში. პირველი პასუხი იყო დიახ 86%, მიჭირს პასუხისგაცემა 7% და არა 7%. როგორც ჩანს, ამ შემთხვევაში ქართველი ერი პოზიტიურად არის განწყობილი კონკრეტულად ჩვენი მაყურებელი, რაზედაც დიდი მადლობა უნდა უთხრა მათ და უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენს ასე ვთქვათ ინტერაქტივს ეხმაურებით 1000-ზე მეტი ადამიანი, მართალია ახალი წლებია, ადამიანების სუფრით და კოჭებით არიან დაკავებული მიუხედავად იმისა, რომ მარხვა, მაგრამ დიდი ნაწილიც მონასტერშია, დიდი ნაწილიც მარხვაშია. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ მე ხვალ არ ვიქნები ეთერში სამწუხარო მოვლენების გამო, აქვე მინდა ვთქვა, რომ გარდაიცვალა ჩვენი მეგობარი ირაკლი შიხიაშვილი, რომელიც სამწუხაროდ კარგი ქართველი დაკარგა ქართულმა საზოგადოებამ. მე ხვალ ასევე ვერ ვიქნები, მამიდა გარდამეცვალა და სოფელში მივდივარ დაკრძალვაზე. თქვენ კი გისურვებთ ბედნიერ შობას, დამდეგშობას, სიკეთეს, ბედნიერებას, ხვავს, ბარაქას, ღვთისმას და ღვთისწყალობას, ჯანმრთელობას პირველ რიგში და სულიერ სიმშვიდეს. მინდა რომ შობა იყოს თითოეულ ჩვენ გულში, თითოეულ მართლმადიდებლის გულში დაბადებული ახალი მაცხოვარი, რომელიც გაიზრდება და ჩვენ სულს და გულს მასთან დააკავშირებს. მით უფრო რომ ჩვენი გადაცემებითაც ირკვევა და მეცნიერებიც ამას ამტკიცებენ, რომ ჩვენ ძალიან მჭიდრო კავშირი გვაქვს როგორც ბიბლიასთან, ღვთისმშობელთან, რომელიც წილ ღვთომით ვსავართ,
მოციქულებთან, რომელთანაც 6 მოციქული როცა ქადაგებს ქვეყანაში, ეს ძალიან ბევრ ამაზე მეტყველებს. უფლის კვართიც არ არის შემთხვევით აქ და ის ისტორია, რაც ჩვენ მოვყევით, აგერ ბატონმა გიამ მოყვა ის ისტორია, ბატონმა ნუგზარმა მოყვა ბიბლიური ისტორია. ეს ძალიან ბევრ დასკვნების საშუალებას გაძლევს ძვირფასო ტელემაყურებლებო, ამიტომ გილოცავთ ჩვენ ჩატში მოღვაწე ადამიანებს კი უღრმეს მადლობას მოგიხდით იმისთვის რომ წერთ. მართალია ბევრი გიჟი შემოგვეჩვია და იგინებიან და იწევლებიან, მაგრამ ნუ ეს ღმერთმა მათაც შეუნდოთ და მათაც დავლოცავ ამ ღვთისმშობლობის შობის წინა დღეებში და უსურვებ გონება ცოტა განათებული იყოს მათი და ღვთისმშობლის და მაცხოვრის სინათლე და მადლი მათგულებში ჩასული იყოს, რათა ლანძღვაგინების მაგივრად ლოცვა ეწეროს და ეწეროს სიკეთე. მადლობა, გემშვიდობებით. მე დაგიბრუნდებით ხუთშაბათს. მადლობა. რას ფიქრობს ხალხი? რას ამბობენ პოლიტიკოსები?